საღამომშვიდობისა, თქვენ კვირის რეალობას უყურებთ ტრადიციულად ყოველ პარასკევს სამარხზე. მე გიორგი ახალკაცი წარმოგიდგენთ ამ გადაცემას. დღეს ჩვენ გადაცემის მთავარი თემა გახლავთ შიდა ქართლში განხორციელებული საკადრო ცვლილება, როგორც უკვე იცით, რეგიონის გუბერნატორი ზურაბ რუსიშვილი საკუთარი სურვილით გადადგა თანამდებობიდან. ამჟამად რეგიონის გუბერნატორის მოვალეობას მისი მოადგილე ასრულებს. ჯერჯერობით უცნობია თუ ვინ დაინიშნება ამ პოსტზე ოფიციალურად. ჩვენ ამ თემის ირგვლივ ვისაუბრებთ ქართული ოცნების წარმომადგენელ ქალბატონ ნინო ზურაბიშვილთან და ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის წარმომადგენელ ბატონ კახატოლიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. თუმცა ვიდრე ამ თემაზე საუბარს დავიწყებდეთ, დღეს ორი მნიშვნელოვანი თემა არის ძალიან აქტუალური და ყველა ამაზე საუბრობს. პირველ რიგში მინდა დავიწყოთ იმ კადრების გავრცელების შესახებ, რომელიც დღეს ინტერნეტ სივრცეში განთავსდა. მოგეხსენებათ, ერთ-ერთი პოლიტიკოსის პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალა განთავსდა ინტერნეტ პლატფორმაზე, რომელიც სამწუხაროდ გარკვეულმა მედია საშუალებებმა განათავსეს საკუთარ ვებგვერდზე. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ და თანხმდებით იმაზე, რომ არ ვასახელებთ პოლიტიკოს, თუმცა მინდა რომ დავიწყოთ ქალბატონი, რომ შევაფასოთ ზოგადად ეს ქმედება და თქვენ როგორ ფიქრობთ, ვის აწყობს ან რატომ აწყობს მსგავსი თემების ასე სააშკაროზე გამოთქმა. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, პირველ რიგში მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. ამ პირველ თემას, რაც თქვენ ბრძანეთ ახლა, რაც შეეხება ამას, როგორ შეიძლება რაიმე ან რომელიმე ადამიანისგან კონდეს რაღაცა ისეთი შეფასება. ეს არის ამაზრზენი, საშინელი, საქციელი, არანაირი ახსნა, არანაირი გამართლება ამას არ აქვს. ეს არის კანონდარღვევა და სისხლის სამართლის დანაშაული პირველ რიგში. და ასევე მე ვფიქრობ, რომ ყველა უნდა მიეცეს პასუხისგებაში ასევე ის არამარტო ის პირები და გამოიძიებენ ალბათ ამას შესაბამისი ორგანოები, ვინ მოახდინა მსგავსი ჩანაწერების ჩაწერა და გავრცელება და ხელში ვინ შეუწყო ამ ყველაფრის გავრცელებას. საშინელი რეალობა გვაქვს და სამწუხაროდ დრო და დრო წმუნდებით ხოლმე ამაში, რომ არაფერი რაღაცა ისეთი ღირებული და ღირსეული ამ ხალხისთვის აღარ არის და ასეთ სამარცხვინო საქციელზეც კი მინდიან, როგორიც არის პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელება და ძალიან სამწუხაროა, რომ ესეთი სტანდარტი დამკვიდრდა სამწუხაროდ აი რაღაცა იმად დამკვიდრდა უკვე საქართველოში მსგავსი ბინძური ხერხებით მოქმედება, სანამ სამაგალითოდ არ დაისჯება ამისი შემსრულებლებიც, დამკვეთებიც, ის ხალხი, ვინც კონკრეტულად იღებდა ამ მსგავს პირებს და ვინც ხელს უწყობს მათ გავრცელებას, სამაგალითოდ უნდა დაისაჯოს ეს ხალხი, რომ შემდგომში არავინ არ გაბედოს იმ საზიზღარი, მანკიერი პრაქტიკის გავრცელება, რაც იყო აი მსგავსი პირებით ხალხის დაშანტაჟება და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის მომსწრე ჩვენ სამწუხაროდ უახლოეს წარსულში ვიყავით და ეს სადღაც უნდა დასრულდეს და თვითონ საზოგადოებამ პირველ რიგში მე მინდა ძალიან აღელვებული ვარ სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ამაზრზენია ის რაც გაკეთდა ახლა დღეს და პირველ რიგში საზოგადოებამ უნდა თქვას ამაზე უარი, ცალსახად, ხმამაღლა. მე ასევე ვთვლი, რომ მედია საშუალებებმა ძალიან თავი უნდა შეიკავონ ზოგადად ასეთი ფაქტების და ასეთი ახლა სკანდალი ყველაფრის ფასად დამიჯერეთ ნამდვილად არ აღირს და ისევ ამორჩეველს და ისევ უბრალოდ მაყურებელს აკარგვინებს ტელევიზიას და ამიტომ მე ვფიქრობ, ყველა სიფრთხილით უნდა მოეკიდოს მსგავს ფაქტებს და სამაგალითოდ უნდა დაისაჯოს ის ხალხი, ვინც ამაში რაიმე წვლილი შეიტანა და მონაწილეობა მიიღო. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ამაზე აღარ მინდა რომ გავაგრძელოთ და აღარ ჩაგეკითხებით შესაბამისად ბატონო კახა, თქვენც რა თქმა უნდა, თქვენც გისმენთ როგორი არის თქვენი შეფასება, რა არის კახატოლიაშვილის ნამდვილად ამაზენია ვეთანხმები ქალბატონ ნინოს, ესეთი მე არ მახსოვს რომ არასდროს აი სატელევიზიო ან ინტერნეტ სივრცეში ესეთი რამ გავრცელებული იყო, მით უმეტეს ოპოზიციურ პოლიტიკოსებზე. ეს მართლა ამაზრზენია, მართლა უნდა დაისაჯონ ის ადამიანები, ვინც ეს ჩაიდინა. მე 2013 წელი მახსენდება, როდესაც მინისტრის მოადგილე იყო, ესეთ მსგავს საკითხში ბრალდებული და მე ვფიქრობ, რომ ის სამაგალითოდ არ დასჯილა მხოლოდ ერთი წელი პირობითი სასჯელი მიესაჯა ამ ადამიანს, იგი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ლიდერის პირადი კადრების გავრცელების გამო და ეს ზუსტად არ იყო მართლა სათანადოდ აღქმული ხელისუფლების მხრიდან ეს საშინელი დანაშაული, ეს მართლა უნდა იქნეს გამოძიებული და ყველა ადამიანი უმკაცრესად დასჯილი, იმიტომ რომ პირადი ცხოვრება ყოველთვის არის ხელშეუხებელი და მით უმეტეს, როდესაც ისეთ ადამიანებზე საუბარი, რომელზეც საჯარო ინტერესი ძალიან დიდია,
მამათი კადრების ესეთი შანტაჟი, ესეთი დაპირისპირება, ესეთი ბინძური ბრძოლა პოლიტიკური ყოველად მიუღებელი და ამ პრაქტიკის დამკვიდრება საქართველოში ჩვენთვის არის დამღუპველი. ჩვენ თუ გვინდა დემოკრატიულ ქვეყანაში ვიცხოვროთ, ნამდვილად ღირებულებები, რაც მთავარია პირველ რიგში ადამიანური და ელემენტარული ცივილიზებული დემოკრატიული ღირებულებები უნდა გავითავისოთ და ამას უნდა ვცეთ პატივი და ვინც დაარღვევს ამ ღირებულებას, ის კაცრად უნდა იყოს დასჯილი. აი ეს ხელისუფლებისთვისაც ძალიან დიდი გამოწვევაა, ჩვენ დავაკვირდებით კარგად, აი რა შედეგი მოყვება ამ გამოძიებას, ვინ იქნება კონკრეტულად მხილებული და როგორ იქნება დასჯილი. მე ვიმეორებ პირველ არა ის პრეცედენტი, რომ ესეთი ნაკლები სასჯელი მიიღეს ადამიანებმა მხოლოდ ერთი წელი პირობით ესეთი ბინძური დანაშაულის ჩადენისთვის, მე ვფიქრობ, რომ ეს ფაქტები აღარ მოხდებოდა. დიდი მადლობა. ერთი რაღაცა რასაც დავამატებ ბატონო გიორგი, თვითონ ის ფაქტი, რომ დამკვიდრებულია ასეთი სტანდარტი და ვიცით, რომ მთელი სამალავები არსებობდა, სადაც მსგავსი სახის ინფორმაცია და კიდე უარესი ერთი არის პირადი ცხოვრების ამსახველი და მეორე არის კიდე მეორე უბედურება კიდე რაც ჩვენ გვერგო სამწუხაროდ მემკვიდრეობით საზოგადოებას, ეს არის წამების ამსახველი კადრები და ეს ახლა ბატონო კახა გავიზიარეთ თქვენ პატოს და მინდა გულწრფელად მჯეროდეს თქვენი გულწრფელობის და თქვენი მოწოდების ახლა რაც გაჟღერეთ, ნამდვილად სამაგალითოდ უნდა დაისაჯოს ყველა და უნდა ჩავეძიოთ ძირის ძირობამდე. მე დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამისი ორგანოები მიიღებენ ზომებს, დარწმუნებული ვარ, რომ აღიკვეთება მსგავსი შემთხვევები თუ იქნება და ყოველ შემთხვევაში გამოძიებული იქნება კონკრეტულად ეხლა რა მოხდა და საიდან წამოვიდა ზოგადად ეს ამდენი სიბინძურე. აი ყველაზე მთავარი კიდევ სასჯელია და ყველამ უნდა ვინც იმსახურებს ამ სასჯელს და კანონს არღვევს უნდა აგოს პასუხი და გარდა მაგისა საზოგადოებამ უნდა დაამკვიდროს სტანდარტი. არავის არ დაგვიწყებია საიდან წამოვიდა ეგ ის რა ქვია საზიზღარი და მანკიერი ტრადიცია იმის რომ შეიძლება ადამიანი აშანტაჟო პირადი ცხოვრების კადრებით, წამების კადრებით, ღირსების შემლახველი მოპყრობის და რაღაცა დამამცირებელი მოპყრობის კადრებით და ასე შემდეგ და ამიტომ ძალიან მიხარია თუ კიდე წარსულში, კიდე ახლა დღევანდელ რეალობაში ყველა უნდა იყოს დასჯილი. და ვიღაცა თუ არ იქნება დასჯილი, ეს იქნება სტიმული სხვა ადამიანისთვის, რომ იგივე დანაშაული ჩაიდინოს. ყველაფერი უნდა იყოს გამოძიებული. სამწუხაროა, რომ ბოლომდე არ არის დღესდღეობით ბევრი ფაქტი გამოძიებული. ეს არის სამწუხარო. იმედი გვაქვს, წლებია ველოდებით აი ამ იმედს ავკარგავთ ჩვენ. ამ ფაქტების გამოძიებას. გასაგებია დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი, ვინანდან რადგანაც როგორც აღნიშნეთ, დასაგმობი თემაა და რა თქმა უნდა, ეს არის ამაზე არ არის ალბათ საჭირო რომ ჩავეძიოთ უფრო დეტალურად და გადავიდეთ დღის ერთ-ერთ მთავარ თემაზე, ყოველ შემთხვევაში ჩვენი ქალაქისთვის და ჩვენი რეგიონისთვის გლობალურობას რომ თავიდან ვანებოთ, თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილი გორის საკრებულოში იწყებს მუშაობას, ის საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწე იქნება უახლოეს მომავალში. ქალბატონო, ჯერ კითხავთ, როგორი არის თქვენი შეფასება ზოგადად აი აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით? ბატონო გიორგი, მე დღეს შევიტყე აი ამ და მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით შევიტყე აი ამ ინფორმაციის შესახებ, აი ამ ცნობის შესახებ, რომ თურმე ირაკლი ოქრუაშვილი ინიშნება საკრებულოს თავმჯდომარის საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწედ. მე ჩემ პოზიციას დაგიფიქსირებთ დღეს საღამოს მდგომარეობით, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და საკრებულოს აპარატში გადავამოწმე, მსგავსი თანამდებობა ვაკანტური საკრებულოში, საკრებულოს აპარატში არ არსებობს. ანუ საკრებულოს აპარატში, აი ცოტა რაღაც პრეისტორიასაც მოვყვები. ზოგადად როგორ ხდება თანამდებობაზე მიღება ადამიანის, თანამდებობაზე დანიშვნა ადამიანის. შექმნილი არის საკონკურსო საატესტაციო კომისია, რომელიც ვაკანტური პოზიციის არსებობის შემთხვევაში და ვაკანსიის გამოცხადების შემთხვევაში იღებს განაცხადებს ამ კონკრეტულ პოზიციაზე, ხდება შემდეგ რამოდენიმე ეტაპად მიმდინარეობს კონკურსი, ეს არის საბუთების გადარჩევა, შემდეგ ტესტირება სავალდებულო და შემდეგ გასაუბრება და აი ამ პროცედურების დაცვით, როდესაც შეირჩევა კანდიდატურა, საკონკურსო საატესტაციო კომისია თავისი ოქმის საფუძველზე კონკრეტულ პოზიციაზე დასანიშნად წარუდგენს დანიშნვის უფლებამოსილების მქონე პირს, ამ შემთხვევაში საკრებულოს თავმჯდომარეს წარუდგენს კონკრეტულ პიროვნებას რაღაცა თანამდებობაზე დასანიშნად. საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწეებმა, მათ ვინც დღეს მუშაობენ ამ პოზიციაზე, ორივემ გაიარა კონკურსი, ისინი დანიშნულები არიან კონკურსის წესით. და ზოგადად კონკურსის წესით დანიშნა გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ ნებისმიერი საჯარო მოხელე მიუხედავად პოლიტიკური რაღაცა ისა დაუშვათ კუთვნილებისა და ასე შემდეგ და კერძო მოსაზრებებისა, უნდა იყოს დაცული კანონის წინაშე. ანუ თუ ის კეთილსინდისიერად ასრულებს თავის მოვალეობას და მე არ მსმენია
საკრებულოს კონკრეტულად ნათიაუმაძეზე ვსაუბრობთ ახლა მე ეს მაგაზე გაჟღერდა რაღაც ისეთი ინფორმაცია რომ თითქოს ათავისუფლების სამსახურიდან რადგან ეს დაადასტურა საკრებულოს თავმჯდომარემ ხო მე ჩემთვის რაღაცა ინფორმაციას უსმინე სამწუხაროდ დღეს არ მქონია დღის მეორე ნახევარში ბატონ ილიასთან კომუნიკაცია კომისიის ხდომაზე შევხვდით ერთმანეთს იქ არ ყოფილა მაგ თემაზე საუბარი ამიტომ ჩემთვის გაუგებარია ან რა მოტივით უნდა მოხდეს ადამიანის გათავისუფლება სამსახურიდან ისე რომ არ დაირღვეს კანონი ან რატომ და რის გამო ეგ ერთი და მე მეორე მოვისმინე დღეს ასევე განცხადება წავიკითხე უბრალოდ განცხადება სადაც იყო საუბარი იმაზე რომ ბატონ ირაკლი ოქროაშვილი აცხადებდა რომ ეს არაფორმალური მართლობის წინააღმდეგი დიახ არაფორმალური მართლობის წინააღმდეგი ვარო მეო და ზუსტად ამიტომ აცხადებს თანხმობას რომ იყოს დაუშვათ საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწე. საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწეს აქვს შესაბამისად დამტკიცებული თავისი თანამდებობრივი ფუნქციები და უფლებამოსილებები და იქ ნამდვილად არ შედის საკრებულოს თავმჯდომარისთვის რჩევების მიცემა. ბატონ ირაკლი რო გაერკვევა ამ დეტალებში ალბათ თვითონვე გადაიფიქრებს მაგ პოზიციაზე. ეს ხო გენდერის საკითხებში როგორც ჩემს ნათიაუმაძე მუშაობდა არა მარტო გენდერის საკითხებში დიახ ერთ-ერთი თემატიკა იყო გენდერის საკითხები ასევე ის უზრუნველყოფდა საკრებულოს თავმჯდომარის შეხვედრას დაუშვათ მასმედიის საშუალებებთან მისთვის სიტყვის მომზადებას და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის მრჩეველის პოზიცია რამდენადაც მე ხვდები ბატონ ირაკლის მაგ ეგ პოზიცია არ ვიცი ვერ ხვდები ახლა ზუსტად მან რა მოხდა მაგრამ მე დამრჩა შთაბეჭდილება რომ სხვა თემაზე საუბრობდა ადამიანი სხვა პოზიციაზე და რეალურად საკრებულოს თანაშემწეს აქვს აბსოლუტურად განსხვავებული ფუნქციები და ფაქტიურად ბატონ ირაკლის განცხადება იყო სხვა არაფერი თუ არა აი ამ არაფორმალური მმართველობის აღიარება და დადასტურება კამერების წინ იმიტომ რომ საკრებულოს თანაშემწე ასრულებს საკრებულოს თავმჯდომარის დავალებებს და არა პირიქით რჩევა შესაძლებელია სხვაგან ყველას ყავს პოლიტიკური ლიდერი ისევე როგორც ბატონ კახას და მეც და ასე შემდეგ ეგ არ ნიშნავს იმას რომ მაინც და მაინც ამ ფორმით უნდა ხდებოდეს მათი კომუნიკაცია შესაძლებელია მსგავსი რჩევები და ასე შემდეგ კონსულტაციები გაიარონ ნებისმიერ დროს რაღაცა პარტიულ შეკრებაზე და ასე შემდეგ ასე რომ მე ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა ყველას აქვს უფლება რომ თუ პოზიცია იქნება ვაკანტური და ამ ეტაპზე არ არის ეს პოზიცია ვაკანტური. ყველას აქვს უფლება ნებისმიერ მოქალაქეს რომ შემოიტანოს განაცხადი კონკრეტულ პოზიციაზე რაღაცა თანამდებობის დასაკავებლად და გაიაროს კონკურსი თანაბარ პირობებში, იმავე პირობებში, რა პირობებშიც სხვამ და კომპეტენციაზეც და იმ კონკრეტულ ფუნქციებთან შესაბამისობაზე იმ შეეროს საკონკურსო საატესტაციო კომისია და არა ის, ვინც აფორმებს დანიშნვის ბრძანებას, ეს ცალსახად მინდა ამას ხაზი გაუსვა, მაგრამ აქ მთავარი მომენტი არის ის, რომ აი ამით თავის დაუნებურად იმ ადამიანს იმ ფუნქციაზე კონკრეტულად იმ პოზიციაზე ექნება თავისი უფლებამოსილების ფარგლები და იმ ფარგლებს ვერ გადავა ვერავინ, ვერც პარტიის ლიდერი, ვერც ახლა დაუშვათ სიტყვაზე ვამბობ პრეზიდენტი, რომელმაც შეიძლება უცებ ჩათვალოს, ხო შეიძლება ვიღაცა ნებისმიერმა პირმა ჩათვალოს, რომ მე შემოვიდან კონკრეტული უფლებამოსილებები რაც ექნება განსაზღვრული საშტატო ფუნქციების განწერით იმას ვერ გადავა ვერც ერთი პირი, ვინც იქნება მაგ სამსახურში. ქალბატონო ნინო, არის ის ილია მეტრეველმა რა უფლება მოვალეობები აქვს ამ შემთხვევაში ამ საქმის შესრულების დროს. მან დღის ბოლოსაც ვესაუბრეთ უბრალოდ გადაცემის დაწყებამდე, დაახლოებით 1 საათი ადრე ესაუბრა ჩვენი კორესპონდენტი და მან თქვა, რომ დღის ბოლომდე აუცილებლად მოაწერდა გათავისუფლებას და ისინი დაინიშნებიან თანამდებობებს. ამ წუთას რაც გითხარით, ეს არის ჩემი პოზიცია როგორც საკონკურსო საატესტაციო კომისიის წევრის, იმიტომ რომ მე ვიყავი მაგ კომისიის წევრი, ეს არის ჩემი პოზიცია როგორც იურისტის, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი სამართლებრივი გზა. ამ ქვეყანაში კანონი ყველასთვის არის კანონი და პირველ რიგში თუ გაათავისუფლა ნათიაუმაძე და დანიშნა ირაკლი ოქროაშვილი დაირღვა თუ არა ამით კანონი ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე გიორგი კიდევ ერთხელ ვამბობ გააჩნია რას დაემყარება გათავისუფლება შესაძლებელია გათავისუფლებას უნდა კონდეს საფუძველი ანუ ეს უნდა იყოს პირადი განცხადება რაზეც როგორც ვატყობთ ნათიაუმაძე არაკეთებს განცხადებას წასვლაზე ეს უნდა იყოს არადამაკმაყოფილებელი რაღაცა სამუშაოების არადამაკმაყოფილებელი შესრულება რომელიც უნდა იყოს დასაბუთებული შესაბამისი აქტებით გამყარებული და მე მეეჭვება რომ ეს მომხდარიყო იმიტომ რომ აქამდე ყოველ შემთხვევაში მსგავს შემთხვევას მსგავს ფაქტს ადგილი არ ქონია ამ ყველაფერს სჭირდება თავისი სამართლებრივი გზა აქვს გასავლელი იმისთვის რომ მიიღოს გაფორმდეს შემდეგ იურიდიულად გამყარებული გადაწყვეტილება და თუ ეს გადაწყვეტილება არ იქნება იურიდიულად გამყარებული ამას მე თავისი შედეგი ამას რა თქმა უნდა გარკვეული დრო ჭირდება ალბათ ხო რამდენი
გასაგები. ბატონო კახა, რას ნიშნავს თქვენთვის ირაკლი ოქრუაშვილის გორის საკრებულოში, ასე ვთქვათ, მოსვლა? უკვე როგორც ქალბატონმა ნინომ თქვა, ოფიციალურად ჯერ ვერ იქნება ის მოსული, თუმცა დღეს საკრებულოს თავმჯდომარემ დაგვიდასტურა, რომ ირაკლი ოქრუაშვილის დანიშვნა უკვე გადაწყვეტილია და დღის ბოლომდე მოაწერდა ხელს ნათია ომაძის და გიორგი აფციაურის თანამდებობიდან გათავისუფლების საკითხს. ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიყოთ რეალისტები და რეალობას უნდა გავუსწოროთ თვალე. რეალობა ის არის, რომ ქართული ოცნების მეშვეობით ქართული პარტია და ილია მეტრეველი გახდა საკრებულოს თავმჯდომარე. ამას შეცვლილი ქალბატონ ნინოსაც აქვს მიღებული, იმიტომ რომ როგორც მე ვიცი, მანაც მისცა ხმა და ამას ხმა მივეცი ხმა. კარო, რა ვიცი, კენჭისყრის შედეგებიდან ესე ჩანდა. თქვენ არ იცით, ვის მე მივეცი ხმა. თუ არ მიგიციათ, რა ვიცი. თქვენი საქმე ეგ თქვენი პირადი არჩევანია. მე ვიცი, მარტო ის მეც. და ეს რეალობა მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ირაკლი ოქრუაშვილი მე როგორც მახსოვს, როდესაც კახა ერგემლიძე მერობაზე იყიდა კენჭს, მით უმეტეს მეორე ტურზე მოსახლეობას რო ხდებოდა პირდაპირ ეუბნებოდა, რომ იგივე მე ვარ, მე ვიქნებიო და ამ შემთხვევაში რეალური ვერკეტები გადაწყვეტილების მიღებისა და ქმედებისა ირაკლი ოქრუაშვილის ხელში გადადის. ეს კაცი არც მალავდა ადრე და არც ახლა არ მალავს, რომ ამბიცია გააჩნია ქალაქში რაღაცა შეცვალოს, რაღაცა გააკეთოს და მას ეს პოზიცია სჭირდება. კი ვიღაცა შეიძლება გაუკვირდეს რომ იქ თანაშემწე, მაგრამ მე ისიც მესმის, რომ საკრებულოს თავმჯდომარეს სურს, რომ თავისი თანაშემწეები ყავდეს. ეს ბუნებრივიც არის, რომ თავისი დობით აღჭურვილი მრჩეველი თუ თანაშემწე ყავდეს. მაგრამ რეალობა იქ სხვა არის, იქ ეს ვინც არის იმ პოზიციაზე დანიშნული, ისინი განცხადებას არ წერს, საერთოდ როდესაც პირდაპირ სთხოვენ ამ ადამიანებს, რომ დაწერონ ეს განცხადება. მაგრამ ის არის მართლა ეს რასაც ვხედავთ აი ამ ქალაქში რომ მე ამას არ მოველოდი ესეთი მოვლენების განვითარებას არ მოველოდი ქართული პარტიის სათავეში მოსვლას გორის საკრებულოსი მაგრამ ეხლა რაც ხდება ეს რეალური და ლოგიკურიც არის იმიტომ რომ ადამიანს უნდა რაღაცა გააკეთოს და ამისთვის სჭირდება პოზიცია კი შეიძლება ვიღაცას დაყოფილი თავდაცვის მინისტრი და ეხლა რაღაც საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწე მაგრამ ეს ადამიანი პირდაპირ იძახის ამას რაც მოხდება მომავალში ეს ადამიანები განთავისუფლებიან თანაშემწეებზეა საუბარი იგივე ნათია ომაძის გიაფციაურზე და დაინიშნებიან ეს ჩვეულებრივად მოხდება და ამას მე მესმის რა ძალას შეძენს ეს აი ეს თანამდებობა იგივე ირაკლი ოქრუაშვილს ან ქართულ პარტიას იმიტომ რომ თუ ირაკლი ოქრუაშვილს უნდა ასე ვთქვათ რაიმე ფორმით საკრებულოში ჩარევა როგორც მას უნდა ლეგიტიმური პოზიცია რო ქონდეს კი შეიძლება თანაშემწეს არ აქვს იმის უფლება რომ რაღაც ქმედებებში მიიღოს მონაწილეობას და იგი უბრალოდ თანაშემწე უნდა იყოს საკრებულოს თავმჯდომარეზე, მაგრამ რეალობა ის არის, რომ ეს ადამიანი მიიღებს ყველა გადაწყვეტილებას და ამ ადამიანის ნების აღსრულებელი იქნება ის საკრებულოს დეპუტატები და საკრებულოს თავმჯდომარეც. არა, ვერ დაგეთანხმებით ბატონო კახა და ჯერ მომავალი ალბათ ამას გაჩვენებს. ბატონო გვაჩვენებს, ბევრ რამეს გვაჩვენებს მომავალი და წარსულმაც გვაჩვენა ბევრი რამე და ახლა მაგასაც დაუბრუნდები კიდევ. პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ ის რომ საკრებულოს წევრებს ნუაყენებთ მასეთ შეურაცხყოფას, ნურც იმ წევრს რომელიც თქვენი პარტიის კი უпростоრ თქვენი ყოფილი პარტიის წარმომადგენელია იქ და თქვენი ყოფილი გუნდის წარმომადგენელია იქ და ნურც დანარჩენებს მათ შორის ნურც მე. არავისი დავალებების შემსრულებლები საკრებულოს წევრები არ არიან და ვერ იქნებიან. ხმის მიცემასთან დაკავშირებით ეგ არის ზუსტად დავალება, იმიტომ რომ ჩვენ თუ ყველა საკრებულოს ყველა წევრი გადაწყვეტილებას ვიღებთ ჩვენი რაღაცა პოზიციიდან გამომდინარე, თვალთახედვიდან გამომდინარე, რამდენად სწორად ან არასწორად მიგვეჩნია, იქ ვინც არ უნდა იყოს თანაშემწე, ან თუნდაც საკრებულოს თავმჯდომარე, თქვენს წინა ეთერში მე იმაზეც ვქონდა საუბარი. საკრებულოს თავმჯდომარე ან საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეზეც იყო რაღაც ეგეთი საუბარი, რომ ვითომ ვიღაცაზე ზეწოლას გამორიცხულია ეგეთი ზეწოლა, იმიტომ რომ კონკრეტულად ღია კენჭისყრით ფიქსირდება იმ მეთოდებს ბატონებო, რა მეთოდებსაც ადრე იყენებდნენ ხოლმე, არ ვითუ ეხლა რომელი პარტია იმ მეთოდებს არ ვიყენებთ ჩვენ და ღმერთმა დაგვიფაროს იმისგან. ყველაფერი მიდის დემოკრატიის ჭრილში, ეგ ერთი და მეორე. თქვენ არ მიგიციათ ხმა ილია მეტრეველისთვის? მე კანონი მაძლევს უფლებას არ გავაჟღერო ჩემი არჩევანი. იქნებ გავაჟღეროთ საზოგადოების წინაშე. კი ბატონო, ეს თქვენი ნებაა, რა თქმა უნდა. მე არ მაქვს უფლება და მე ძალიან მიყვის რატომ მალავთ ამ არჩევანს. თქვენ არ ღვევთ. როგორ ზოგადად ფარულობას კენჭისყრის ეგ ბატონო, მაგრამ თქვენ საჯარო მოხელი ხართ და საზოგადოებრივი პოზიცია გაქვთ და მაგიტომ საზოგადოებრივი პოზიცია რომა კანონი მაძლევს. ანუ კარგია რომ ხალხმა იცოდეს ვის მიეცით ხმა. კი ბატონო, ჩემი უფლება კანონი მაძლევს მაგის უფლებას და ეხლა მთავარი გულწრფელობა ჩანს აქედან. კი, ჩანს ჩემი გულწრფელობა. ეხლა თქვენ გულწრფელობას მიუბრუნდეთ ბატონო კახა. კონკრეტულად ძალიან ვერაფრით ვერ დავიჯერებ ეხლა, რომ ბატონი კახა რო საუბრობდა, რომ აი რაღაცა
ქართული ოცნების და ოქროაშვილის რაღაც გარიგებაო და ამიტომ მოვიდა. ვინ იყო ის აფრიკაცი? როდესაც ერთი წუთით მე გეტყვით, ვინ იყო ის ხალხი, ვინც ქართული არა, ვინც თავიდან დაიწყო იმპიჩმენტის პროცედურები, ვინც გაერთიანდა, ესე იგი თქვენ ახლა რას ამბობთ, რომ იმისთვის, როდესაც პოლიტიკური კრიზისი და ჩიხია შექმნილი საკრებულოში, როდესაც საკრებულო ვერ იკრიბება, არ აყავს თანამდებობის პირები, როდესაც ვერ იღებს საკრებულო გადაწყვეტილებებს და ამის გამო ფერხდება ყველაფერი, ყველა პროექტი, რაც უნდა განხორციელებულიყო და საფრთხე ექმნება ზოგადად ბიუჯეტის შესრულებასაც და ასე შემდეგ და ეს ჩიხი შექმნილი არის თქვენი თავისუფალი დემოკრატების და ქართული პარტიის ხო, კი ბატონო, კარგით, მავიწყდება ხოლმე როგორც ხაბარი, კი ბატონო, გასაგებია. ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ არ მგონია რომ უარს ამბობდეთ იმ წარსულზე ცალსახად. არა, ჩემი მოღვაწეობაზე უარს არასდროს არ ვიძახი, მიამაყება ჩემი წარსული, მინდა გითხრათ. სხვებისგან განსხვავებით. კი ბატონო. კი ბატონო, მეც მიამაყება ჩემი წარსულით და ჩემი აწმყოც ახლა. და ამიტომ ცალსახად ვამბობ. ეს ჩიხი შექმნილი იყო ნაციონალური მოძრაობის, თავისუფალი დემოკრატების და ქართული პარტიის ძალისხმევით ჩვენ ყველანი ამ რეალობაში მოვხვდით და მათ შორის ყველა ოპოზიციურმა პარტიამ უნდა აიღოს ამაზე, ვინც იმპიჩმენტების პროცედურებში მიიღო მონაწილეობა და მხარი დაუჭირა საკრებულოში პარალიზებას პროცესებისა და სხვა გზა არ დარჩა გარდა იმისა, რომ რაღაცა მეტნაკლებად ისეთი გამოსავალი გვეპოვა და ეს გამოსავალი არის ის, რომ საკრებულოს თანამდებობის პირები, ის პირები, ვინც კეთილსინდისიერად ასრულებდნენ თავის მოვალეობას და საკრებულოს ჰქონდა დადებითი შეფასება ამ ხალხის მუშაობასთან დაკავშირებით, ის პირები დაუბრუნდნენ საკუთარ პოზიციებს და საკრებულოს ბიუროში ამ წუთში ჩვენ რაღაცა, მოკლედ კოალიციას არა, მაგრამ იგივე დაახლოებით იგივე შემადგენლობითა ვართ წარმოდგენილი და იგივე რეჟიმში აგრძელებს საკრებულო მუშაობას გარკვეული შეფერხებებით. ეხლა რა ვიცი დღეს ისეთი პროცესები დაიწყო და მაგას გაგრძელება გვიჩვენებს. მაგრამ თავარი რაშია ახლა იცით? უსინდისობა არის აპელირება იმაზე, რომ ქართული ოცნება და ქართული პარტია გარიგდნენ იმ ძალების მხრიდან და იმ ხალხის მხრიდან, ვინც ამ ჩიხში მოგვიყვანა ჩვენ და არ დატოვა სხვა გამოსავალი, გარდა იმისა, რომ საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატურაზე გვეთქვა უარი, იმიტომ რომ ფიზიკურად ხმები არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენი კანდიდატურა დაგვეყენებინა და გაგვეტანა. ასე რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც მანამდეც თქვი თქვენს ეთერში, გაცილებით უფრო უღირსად მიმაჩნია საქმის გაფუჭების თვალსაზრისით. ზუსტად რო იცი, რომ შენ პოლიტიკურ გუნდს არაფერი არ ემატება ამით, ანუ კერძოდ აი ნაციონალურ მოძრაობაზე ვიტყვი, ზუსტად იცოდნენ, რომ იმათთვის თუ სულ ერთი იყო ახლა ქართული ოცნება იქნებოდა თუ ქართული ის იქნებოდა კოალიცია ქართული ოცნება თუ ქართული პარტია იქნებოდა საკრებულოს ხელმძღვანელობაში, ხო, მაშინ რა საჭირო იყო ასეთ ხის და ასეთ რადიკალურ ზომებზე წასვლა, მით უმეტეს კოალიციის არც ერთი წევრი პიროვნულად გორი პატარა ქალაქია, ყველა ერთმანეთს იცნობს, ნამდვილად არა ვართ ის პიროვნებები, ვისთანაც არ შეიძლება დალაპარაკება, მონთათბირება რაღაცაზე, რაღაცა საკითხზე კონსენსუსამდე მისვლა, ნებისმიერ პროექტზე იყო თუ რაღაც ბიუჯეტის თემაზე თუ ასე შემდეგ. ყოველთვის იყო ჩვენგან მზადყოფნა საუბრისთვის. არ იყო ამ ხისტი ზომების მიღების აუცილებლობა, მაგრამ იმ პოლიტიკურმა პარტიებმა და იმ პოლიტიკურმა გუნდებმა, ვინც ჩათვალა, რომ ეხლა იყო რაღაცა სიტუაციის გამწვავების და ქართული ოცნების დაზიანების რაღაცა პასუხისმგებლობაზე და სიტყვით ამ ჩიხთან დაკავშირებით. თქვენ არაფერი წვლილიდან გიძრით? ცოტა უკაცრავად მე ნამდვილად ვერ მივიღებ ახლა მასეთ განცხადებას, რომ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩემ ყველა ნაბიჯს და ყველა სიტყვას ისეთი პასუხისმგებლობით ვეკიდები ბატონო კახანე და ყველა მასე ეკიდები. რას გულისხმობთ ბატონო კახა უპასუხისმგებლობით? მე როგორც ვიცი, აი ჩიხში და იმ მდგომარეობაში, რაც გორი ჩავარდა და გორის საკრებულო თვითონ ქართული ოცნების დიდი დამსახურება, თუნდაც შიდა განხეთქილების, იმ ჩავარდნილი პროექტების, იმ შექმნილ მდგომარეობით, რომელიც ქალაქშია შექმნილი, ანუ არაფერი რო არ კეთდება და ქალაქი არის კორუფციისა და ჭაობის ბუდეში ჩაფლული. რეალურად ოპოზიციას უნდა რაღაცის შეცვლა. და ამიტომ მოხდა ეს იმპიჩმენტი და მე მივესალმებოდი ამ იმპიჩმენტს, როგორც ეს იმპიჩმენტი რა შეცვლა ბატონო? ეს იმპიჩმენტი შეცვლიდა იმას, რომ შეიცვალა ხელისუფლება, ქალბატონ ინო იყო საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, პაპულა კობერიძე თავმჯდომარე და რეალურად ქართულმა ოცნებამ დაკარგა მათთვის სათავეები საკრებულოში, მაგრამ ძალიან გულუბრყვილო უნდა იყო იმისთვის, რომ იფიქრო, რომ როდესაც პარტიას აქვს 4 კაციანი ფრაქცია საკრებულოში, ის პარტია გაქრება ახლა და საერთოდ თანაბარ პირობებში დაგიწყდა. და დანარჩენ 6 წელსაც მიიღებს კიდე. და თანაბარ პირობებში დაუდგება სალაპარაკოს პარტიას, მაგალითად, რომელსაც ერთი წარმომადგენელი ყავს, ან 2 წარმომადგენელი ყავს პარტიაში. ეს მიზანმიმართულად ხორციელდებოდა სამწუხაროდ მე ერთი წუთი
ბატონო კახა დამასრულებით რა. მე უბრალოდ მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ხა. როდესაც ჩემს უპასუხისმგებლობაზე ლაპარაკობთ, მე იძულებულს ვხდით რომ გავცემ. არა, თქვენ პასუხისმგებლობაზე ლაპარაკობთ, უპასუხისმგებლობაზე არა. თქვენ სხვანაირად თქვით მაშინ, კი ბატონო, პასუხისმგებლობაზე ვთქვი მე. მაშინ კი ბატონო. სხვა სიტყვა თქვით თქვენ. ამიტომ ეხლა მე ვამბობ კიდევ ერთხელ ვადასტურებ იმას, რომ როდესაც იწყებ ასეთ პროცესებს, თუ არა გაქვს ერთადერთი მიზანი, რომ დააზიანო და დააზარალო მართველი ძალა და ჩვენ თავიდანვე ვიცოდით, რომ უმცირესობაში ვიყავით, სიახლე იყო რამე იმაში, რომ ჩვენ არ გქონდა ხმების უმრავლესობა საკრებულოში, პირველად არ დაიწყო ეს იმპიჩმენტის პროცედურა, მანამდეც გქონდა ჩვენ მაგისი პრაქტიკა და მაშინ რაღაცა პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებით რაღაცა შეცდომები ქონდა დაშვებული ოპოზიციას და გაითხოვეს უკან. ანუ პერმანენტულად ვიყავით ჩვენ მაგ მოგერიების რეჟიმში და აქამდე ვახერხეთ ის, რომ წელიწად ნახევრის განმავლობაში მართლმა ძალამ, კოალიციამ, რომელიც იყო უმცირესობაში, მოახერხა ის, რომ შეინარჩუნა პოზიციები. სამწუხაროდ ასეთ ჩიხში მოგვაქციეს, ეს იყო ყველაზე მეტნაკლებად უმტკივნეულო და ლოგიკური გამოსავალი შედეგი. სხვა შედეგი ვერ დადგებოდა უბრალოდ, როდესაც იწყებ რაღაცას და დგამ ნაბიჯს, უნდა იცოდე იმ ნაბიჯს რა მოყვება. აი ეს მოყვა იმ ნაბიჯს, იმ იმპიჩმენტის პროცედურებს, რაც იყო დაწყებული, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. მე იმას დავამატებდი, რომ მე თვითონაც გამეკვირდა ქართული ოცნების პოზიცია, როდესაც მათ სიტყვაზე პაპუნა კობერიძის გადაყენებას მისცეს ხმა, იქ ზურა რუსიბაშვილის გადაყენების იგივე თქვენ უბრალოდ ეს ქართულმა პარტიაზე ვსაუბრობ უკაცრავად. და მათ მისცეს ხმა, თქვენ იგივე მზად იყვნენ თქვენს გადაყენებაზეც ხმა მიეცათ, სანამ თქვენ დატოვებდით და მე ცოტა ხანში ჩვენ მივიღეთ რეალობა, რომ იგივე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს თვითონ ნიშნავენ და აძლევენ ხმას, იგივე კომიტეტის თავმჯდომარეებს ნიშნავენ და ეს შეიცვალა რეალობა. ანუ ეს მოხდა რეალურად, გარიგება მოხდა, თქვენ თუ იტყვით და იმას ორი საზოგადოებას თუ ნაცარს შეაყრით თვალში და იტყვით, რომ ეს გარიგება არ იყო, ეს იქნება ტყუილი, ეს იყო გარიგება და ის 6 ხმა ქართულმა პარტიამ საიდან მიიღო, მაშინ საიდან მოვიდა, მე ვიცი რომ ქართული პარტია ვერ მოვიდოდა ბატონო კახა, ისედაც იმიტომ რომ არ დაუჭერდნენ თავისუფალი დემოკრატები მათ კანდიდატებს, თავისუფალი დემოკრატები და ნაციონალური მოძრაობა სურდათ იოსებ გურჯანაძის დემოკრატებმა და ლეიბორისტებმა დაუჭირა მხარი ილია მეტრეველის არჩევას. ეს არის რეალობა. ბატონო კახა, მე როგორც ქალბატონი თამარის, არა, მე ქალბატონი თამარის პოზიცია ვიცი რომ არ მიუწია ხმა ილია მეტრეველისთვის, მე ვიცი მინდია გოდერძიშვილის პოზიცია რომ არ მიუწია, ესე იგი დარჩა ის 10 კაცი რომელიც თქვენ შედიხართ, აბა ის ხმები ციდან ხო ჩამოფრინდებოდა. ის რაც მათ თქვეს და სინამდვილეში კიდე შეიძლება რა გარიგება იყო. არა, მეც რატო არის იმათი გულწრფელობა მისაღები და ჩემი გულწრფელობა რატო არ არის მისაღები. არა, ბატონო კახა. თქვენ მალავთ თქვენს არჩევას და ის ხალხი არ მალავდა. არა, მე ვიყენებ კანონით ჩემთვის მინიჭებულ უფლებას. და თქვენ არიცით ვინ რას ამბობს და სინამდვილეში კაბინა ფარულია და ამიტომ იქაც თუ როგორც ადრე გჩვეოდათ ხოლმე სადმე რამე თუ არ იყო დამონტაჟებული და მაინც მასე თუ არ კონტროლდებოდა ვერავის ვერასდროს ვერ ეწოდება. მე არ მინდა წარსულზე საუბარი, ამისთვის არ ვარ მოსული რეალობაზე, დღევანდელ რეალობაზე ვისაუბროთ. ნუ გაურბიხართ თემას ქალბატონო. არ გაურბივართ თემას, ბატონო კახა. შექმნის სავალალო მდგომარეობაზე ვისაუბროთ ჩვენს ქალაქში, რომელიც ერთ წუთში არის. ჩვენ შექმნით, მე რა შუაში ვარ. თქვენ შექმნით. საკრებულო მუშაობდა უპრობლემოდ, არც ერთი პროექტი არ იყო ჩავარდნილი. მუშაობდა ძალიან ღირსეულად საკრებულოს თვითონ ის წევრები, ვინც მე მხარს უჭერდნენ 4 წელია თქვენ ხართ ხელისუფლებაში ამ ქალაქში. ამ ქალაქში წელიწად ნახევარია ხელისუფლებაში. ქართული ოცნება 4 წელი არა. ქართული ოცნება 4 წელია ამ ქალაქში ხელისუფლება კარგად მახსოვს. თვითმმართველ ძალიან კარგად გახსოვთ, კარგია. 4 წელი არის ქართული ოცნება ხელისუფლებაში. იმ თვითმმართველობის კოდექსის თანახმად ეხლა რაცა გვაქვს და როდესაც მუნიციპალიტეტში მთავარი თანამდებობის პირი არის პაპუნა კობერიძე როდის აირჩა? პაპუნა კობერიძე აირჩა. საკრებულოს შემადგენლობა ხო გახსოვთ როგორ იყო? რა შუაშია საკრებულოს ხელისუფლება 4 წელია თქვენი ეხლა. თქვენ ახლა საზოგადოება კიდაც შეცდომაში შეიყვანოთ 4 წელია 2012 წლის ბოლოდან ნოემბრის 30 ნოემბრიდან თქვენ ხართ ხელისუფლებაში. ქართული ოცნება წარმომადგენლები დამისახელეთ წინა საკრებულოში დავით რაზმაძის და ზურა რუსიბაშვილის გარდა. გეტყვით, წინა საკრებულოს ისობრივად განსხვავებული საკრებულო. რო გადაირჩია საკრებულოს თავმჯდომარე მაშინ ზვიად ხმალაძე, მე გეტყვით. თქვენი პარტიის წარმომადგენლები კარდაკარ დადიოდნენ გორის საკრებულოს დეპუტატებთან, იქ პროკურორის ნომერს აჩვენებდნენ და თუ არ მისცემდა. ეს მოვა ეს დრო და იციან ამ ხალხმა. მაშინ როცა დრო მოვიდა დაჭერით ემუქრებოდნენ ამ ხალხს. არა, დეზინფორმაცია ყველა მიცის ეს. ემუქრებოდნენ საკრებულოს დეპუტატებს, რომ პაპუნა კობერიძე აერჩიათ და დავით რაზმაძე, თორე ისინი ციხეში აღმოჩნდებოდნენ. ეს არის რეალობა, რო იცოდეთ. ეს ყველა მიცის.
გამოსულიყვნენ მაშინ ის შანტაჟისტა და დაშინებით გადაირჩიეს ზვიად ხმალაძე და მაშინდელი გამგებელი. ეს იყო რეალობა. ვის ადანაშაულებთ მაგაში? კონკრეტულად სახელი და გვარი თქვით და გავარკვიოთ მე, მეც დავინტერესდები, მაინტერესებს. თქვენ ძალიან კარგად იცით ეს და ყველა თქვენ მითხარით სახელი მე და ახლა გვარი. ღიად იმ წუთში არ მინდა სამბოლო არ მიდრო და ამაზე ყველაფერზე ვისაუბრებ. საუბარი, იმიტომ რომ ეს არის ისეთივე ცრუ ინფორმაცია, რომლითაც ყვება თქვენი აზრით მაშინდელი საკრებულოს ერთ დღეში დაესიზვრა და გადაირჩია ზვიად ხმალაძე და დანიშნა იგივე კობერიძე და რაზმაძეც. კი, ერთ დღეში შეეცვალათ აზერბაიჯანელ საკრებულოს. ძალიან შორტავი. ეს ფაქტობრივად პირდაპირ გეტყვით მაშინდელი საქართველოს უფროსი დვალიშვილი ეგ იყო აქტიურად ჩართული ამ პროცესში. სახელები და გვარები ისახელებს სამხარეო პოლიციის უფროსს. შეგიძლიათ იმ ხალხმა, ვინც ზეწოლის ქვეშ იყო, ეხლა მაგ ესეთი ის არის, რა ქვია, ხანდაზმულობის ვადა არ გაზდის, მე მგონი გააჩნია დანაშაულის სიმძიმეს ეხლა. აღძრა საქმე ამასთან დაკავშირებით და ეს დეპუტატები ყველა იტყვის როგორ და რანაირად. დაწეროს ვიზე განხორციელდა ხა თქვენი და ჩემი აქ საუბრის საფუძველზე, არ ვიცი რა შეიძლება მოხდეს, კონკრეტულად დაწეროს ვიზე განხორციელდა. ეხლა ხალხს შეიძლება არ აქვს სურვილი, მაგრამ მე რასაც კონკრეტული გვარდზე დაგისაკლებ და ის რეალობა დაგისაკლებ, რაც 2012 წელს შეიქმნა და როგორც მოხდით ხელისუფლებაში. ბატონო კახა, ნამდვილობას მაგ ინფორმაციის რითი ადასტურებთ, რაღაცას რო ამბობთ, ხო უნდა გაამყაროთ რაღაცა. კი ფაქტებით რაც მოხდა. რა ფაქტებით რა მოხდა? ზეწოლის შედეგად გადაირჩიეს გამგებელი და საკრებულოს თავმჯდომარე. და ეს იყო რეალობა და კარგად გაიხსენეთ. იყო ზეწოლის ფაქტები, მაინტერესებს ერთი ფაქტი დამისახელეთ, მომიყვანეთ. ლოგიკურად ვიბრძოლოთ, რატო დაესიზმრათ ერთ დღეში ამ ადამიანებს გადარჩევა თავისი თანაპარტიელის. ერთ დღეში არ დასიზმრებიათ, ეგ საკითხი ერთ დღეში შევიდა? კი, ერთ დღეში მოხდა გადარჩევა. როგორც გამგებელისა, ისე საკრებულოს თავმჯდომარის. ეხლა თქვენ ძალიან კარგად იცით და თუ ცდილობთ რომ თვალი აუხვიოთ საზოგადოებას, ეს არ გამომდივა ნამდვილად. იმ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების მერე მე არ ვიყავი მაგ პროცესებში მაინც. პაპუნა კობერიძე ორი წელი იყო ქალაქის გამგებელი. რას ვამბობ? კი ბატონო, იყო ქალაქის გამგებელი. ქართული ოცნების წევრი არ იყო პაპუნა კობერიძე მერე? პაპუნა კობერიძე არის ქართული კოალიცია ქართული ოცნების წევრი. კი ბატონო, მერე თქვენი ძაღლი 4 წელი თქვენი ხელისუფლება არ არის. თქვენი ხელისუფლება 4 წელი და 4 წელი ტაუში ჩაერთო ეს ქალაქი და ყველაფერი ინგრევა და არაფერი არ კეთდება. უამრავ პროექტს გადასახელებდა და იგივე. ბატონო კახა, რა არ კეთდება და რა კეთდება ეგ თქვით. მოდი იმაზე ვილაპარაკოთ რა კეთდება და რა არ კეთდება. ბევრი რაღაცა კეთდება. რა ძალიან კონკრეტულად? ბევრი რაღაცა. შარშან მაგალითად ქალაქში განხორციელებული არის. აუზი გაკეთდა საცურაო. აუზი გაკეთდება წელს და დაინახა. სადგურის კანალიზაციაც გაკეთდა. და აუზი იმ მდგომარეობაში რა ერთი თვითით რა, იმ მდგომარეობაში დღერაც რა მდგომარეობაშიც არის 9 წელი რო ჩხირი არა 4 წელია საუბარი 4 წელი არ მუშაობს ეს აუზი 4 წელი 4 წელი არ არის უბრალოდ 3 წელი უკაცრავად 3 წელია არ 3 წელი არ არის ბატონო კახა ხა ჩემს ხალხს მეხსიერება არა მეც და მეც ამაქვს მეხსიერება მარტო თქვენ მეხსიერება არა რამდენი წელი არ მუშაობს საცურაო აუზი აუზი შეჩერებული იყო 2014 წლის შემოდგომით თუ სწორად მახსოვს 2014 წელს 2015 წელს იყო დაგეგმილი რეაბილიტაცია სამწუხაროდ იმის გამო რომ და ძალიან მასშტაბური პროექტი ეცება სოფლიო ბანკის დამასრულებინეთ რა 3 წლის განმავლობაში არა წელიწად 3 წლის განმავლობაში პროექტი მიღებდა საცურაო აუზისა. აუზის რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი თანხა იმის გამო, რომ არაფერი არასდროს მაგაუში არ გაკეთებულა და ჩემი შვილებიც დადიოდნენ მაგაუში და ზუსტად ვიცი ეხლა რა მდგომარეობაში იყო და რამხელა საფრთხის ქვეშ იყვნენ ის ბავშვები, ვინც მან დადიოდნენ. მიღებული იქნა გადაწყვეტილება სრული რეაბილიტაციის აუზის, ის თანხა, რომელიც იყო ბიუჯეტში 9 მილიონი იყო დაახლოებით გამოყოფილი რეაბილიტაციისთვის, არ იყო საკმარისი, ამიტომ ჩვენ მივმართეთ მსოფლიო ბანკს, მსოფლიო ბანკმა დაგვიფინანსა პროექტი, ანუ დაახლოებით 20% თანხის, დაახლოებით არა 20% თანხისა, სულ 2 მილიონზეა საუბარი, 2 მილიონი სჭირდება მაგაუზის რეაბილიტაციას და განახებთ ძალიან მალე ბატონო. იმედია პროექტი მაინც ექნება პროექტი არის უკვე ექსპერტიზაზე არის გაგზავნილი, პროექტზე ტენდერი გამოცხადებული იყო და შარშან სამწუხაროდ 3 წელი არ ყოფილა ბატონო კახა, 3 წელი არ ყოფილა. 3 წლის განმავლობაში პროექტი არ არსებობს ქალაქში საუზის რეაბილიტაციის. რეალობა ეს არის. სოფლიო ბანკთან შეთანხმების შემდეგ, როდესაც მიღებული იქნა საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება, მიეცა მერიას თანხმობა, რომ რაღაცა თანხის ნაწილი აიღოს ესხად სოფლიო ბანკისგან 50% 10 წლიანი სესხი არის დაბალპროცენტიანი, არის 30% გრანტი თან და 20% მუნიციპალიტეტის თანადაფინანსება. აი ამის ხარჯზე ჩვენ 2 მილიონ ლარს ვაგროვებთ და 2 მილიონის პროექტი განხორციელდება. შარშან ჩვენ სამწუხაროდ შემოდგომით გამოვაცხადეთ ტენდერი პროექტზე და
გაიმარჯვა კომპანიამ, რომელმაც შესაბამისი სტანდარტის პროექტი ვერ წარმოადგინა, ექსპერტიზის დასვლა ვერ გაიარა ამ პროექტმა, ამიტომ დისკვალიფიკაცია მიეცა ამ ორგანიზაციას, გამოცხადდა ხელახლა ტენდერი, ეხლა უკვე ტენდერი დასრულებულია, პროექტი მზად არის და გაგზავნილი არის სამხარაულის ექსპერტიზაში, სამხარაულის საექსპერტო ბიუროში ექსპერტიზისათვის და დავიწყებთ უახლოეს მომავალში. გვესმის რომ კეთდება და კეთდება, მაგრამ გაკეთებული მე არ მინახია. აი თქვენ გაკეთებული საქმე რომელია, იცით გითხრათ, ახალ ბაზართან დაგებული ასფალტი. სადგურის კანალიზაცია თქვენი გაკეთებულია და ის გზა რომელიც ხიდის თავში მიდის. სადგურის კანალიზაცია და აი ეს არის თქვენი გაკეთებული საქმე. გაკეთებულები ჩამომითვალეთ რა და მე კი ბატონო ვილაპარაკოთ ჩვენ გაკეთებული. მე წარსულზე არ მინდა საუბარი. ამ რეალობაზე ვისაუბრებ. თქვენ თუ გონიათ ეხა გუშინ თუ ფიჩი გადახვედით, მაგიტო არავის არ ემახსოვრება. უამრავი მოსახლეობას კითხეთ, ადრე რა კეთდებოდა და ეხლა რა კეთდება. მე არ მინდა ეხლა ამაზე საუბარი, მე ამაზე ვსაუბრობდი. ეს პოზიცია არ მაქვს რომ მე საუბრობ მომავალზე. 60 მილიონი ინფრასტრუქტურული პროექტები და ასე შემდეგ. რა ეთყობა ამ ხალხს, ბატონო, კახა, რა ეთყობა ამ ხალხს, ამ ხალხს ვიღაცამ 60 მილიონი დახარჯა რაიმე სახის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. 2012 წელს რამდენი დაიხარჯა თუმცა გზებზე, იცით? რამდენი დაიხარჯა? წერეთლის ქუჩის რეაბილიტაციაზე რამდენი დაიხარჯა? გორიჯის გზის გაკეთებაზე რამდენი დაიხარჯა? მილიონი დაიხარჯა წერეთლის გზის რეაბილიტაციაზე და იქედან კონტროლის პალატის დასკვნის უპროცესორ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შემოწმების შედეგად დადგინდა რომ დაახლოებით მილიონი იყო გადახარჯვა იქ და არამიზნობრივი ვერ დაიჭირეს ვინმე? იძიებენ ბატონო კახა იძიებენ ნუ გეჩქარებათ 2013 წლის აუდიტის დასკვნაზე ისაუბრეთ 2014 წლის აუდიტის დასკვნაზე ისაუბრეთ შევწავა ძალიან დავასრულოთ გაურბის საკითხებს მე აღარა ვარ ალბათონინო ნაციონალური მოძრაობის წევრი ახალ პოლიტიკურ ცენტრს წარმოვადგენ და მე ვსაუბრობ დღევანდელ რეალობაზე და მომავალს იმ რეფორმებზე და იმ ცვლილებებზე რომელიც აუცილებელია რომ გაკეთდეს ამ ქალაქში ამიტომ მივიღეთ რეალობაზე თქვენც იმიტომ დაკარგეთ თანამდებობა და პაპუნა კობერიძემ და ის მერკეტები რომ ქალაქი ჩაებლო ჭაობში და საზოგადოების დობა დაკარგეთ თქვენ აი ქალაქში არავის აღარ ჯერავ თქვენი და თქვენ საკითხები არ ახართ პარტია გამოკითხვის შედეგად არც ერთი გამოკითხვის შედეგად რომელი გამოკითხვის შედეგად რას ლაპარაკობთ არც ერთი გამოკითხვის შედეგად და ეს ამ სტუდიაშიც და სხვა ტელეეთერშიც ცალსახად დადასტურდა გორის საზოგადოების შეკვეთა ის რაც მოხდა ის პოლიტიკური ინსინუაცია რაც დაიდგა ის სპექტაკლის საკრებულოში ეს არ ყოფილა გორის საზოგადოების შეკვეთა რა და ამიტომ მე მგონი ამ საზოგადოების ასოს მოწყვეტილი ხართ და არ იცნობთ ელემენტარულად შეიძლება აი უბრალოდ შედით ელემენტარულად გაიარეთ მაღაზიაში შედით ხალხს კითხეთ ქუჩაში ხალხი გააჭერეთ და კითხეთ მოსწონთ თუ არა ის რეალობა და თქვენი ხელისუფლება საერთოდ მოსწონთ თუ არა ამაზე რა პასუხს გეტყვით გორილები უბრალოდ მოისმინეთ ახლა ამაზე პასუხი არის არჩევნებიდან არჩევნებამდე ახლა ყოველ წელს შემოვიდებთ ამ არჩევნებს აი ეს რეალობაა არჩევნების შედეგად რომელიც რეალურად წააგეთ თქვენ არჩევნებიდან არჩევნებამდე ერთი წუთით რა დიახ დამასრულებინეთ მე რას ვამბობ არ დაგჭირდება დიდხანს დაცდა 2016 წელს არის საპარლამენტო არჩევნები, შემდეგ 2017 წელს იქნება თვითმმართველობის არჩევნები, მოგვეცით საშუალება, რეალობა იცით რა არის. ძალიან სამწუხაროა, რაც არ უნდა ორიენტირებული იყოს მართველი გუნდი და მართველი ძალა საქმის კეთებაზე, კონსტრუქციულ რეჟიმში მუშაობაზე, რაღაცა პროექტებზე შეთანხმებაზე და ასე შემდეგ. ხა ჩვენ თვალად გლობალურ მთელი ქვეყნის მასშტაბით პოლიტიკაზე ნუ გადავალთ და ჩვენ ქალაქს რაც შეეხება იმაზე ვილაპარაკოთ კონკრეტულად. რაც არ უნდა მოტივირებული ვიყოთ რომ გამოვნახოთ საერთო ენა, სამწუხაროდ მეორე მხარეც თუ არ არის მოტივირებული მაგაზე რომ შენთან ერთად ითანამშრომლოს და რაღაცა თუნდაც რაღაცა კონსტრუქციული რაღაცა საქმიან საუბარში შემოვიდეს შენთან პრობლემის ირგვლივ რაღაც კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ეს ვერ გამოდის საlimხრიდან აუცილებლად პრობლემაა და ჩვენ ამ რეჟიმში ვართ წელიწად ნახევარი ვცდილობთ რომ ვაკეთოთ ბევრი რაღაცა ხელი შეშლის მეტი არა გვაქვს არაფერი სამწუხაროდ არ გქონდა არაფერი აქამდე და ეხლა ვნახოთ როგორ გაგრძელდება ახალ მოცემულობაში და ახალი თანამდებობის პირებით საკრებულოს მუშაობა გასაგებია გიორგი ძალიან გყავს და გადავიდეთ სხვა თემაზე შორს რა ხელი შეშლაზეა ლაპარაკი ვინ შეგიშალათ ხელი იმაზე რომ სასათბურო მეურნეობა იქნა გაკოტრებული და 130 ადამიანი მუშავარი დარჩა ვინ შეგიშალათ ხელი იმაში რომ ტენდერებში 100.000 ლარი ნათესავებზე და ახლობლებზე და რო გაეცით და პედაგოგ კორუფციის ფაქტები იყო ვინ შეგიშალათ ხელი რომ დევნილებისთვის ფართი გაგერემონტებინა და გადაგეცათ ვინ შეგიშალათ ხელი სადგურის კანალიზაციის რეაბილიტაციაზე ვინ შეგიშალათ ხელი ჯერ მოდით კი ბატონო თქვენ ჩამოგრეული აშენებულზე ისაუბროთ ჯერ როგორ აშენეთ ის დევნილების ეხლა ჭაობში ცხოვრობს ის
ხალხი. განანებით თქვენ საქმეზე ვილაპარაკეთ. განანებით აი წარსულში შეეშით რეალობაზე ისაუბრეთ. 21 მილიონი იხარჯება, 21 მილიონი იხარჯება. 4 წლის განმავლობაში არც ერთი დევნილი არ შესახლებულა აი ამ ქალაქში. საცხოვრებელი ის რა ქვია. კი, აი ნათელი მაგალითი წმინდა წყლის საავადმყოფო ჩამონგრეული, ნათელი მაგალითი. არავინ ხელს არ გიშლის. არა, ერთი წუთი. თქვენ არაკომპეტენტური ხალხი გყავთ დანიშნული სამსახურში, რომელსაც საქმის კეთება არ იციან, სხვათა შორის ის საჯარო კონკურსებიც რო აცხადეთ და ეგ კანონიდან გამომდინარე რო საუბრობთ. არ ყველა 90% თქვენ საჯარო სამსახურში იგივე მერიაში ნეპოტიზმით და პროტექციით არის დანიშნული. ყველა თუ ფიქრობთ რომ ვიღაცა თე ქალაქში ეს მოქალაქეს მაინც ჯერავს რომ განჭირვალეთ და სუფთად ჩატარდა ის კონკურსები რომლის წევრიც თქვენ იყავით არა? მე შემიძლია შემოგთავაზოთ ასეთი ფორმატი. ნებისმიერ ერთი თემა ავირჩიოთ. ნებისმიერ დროს მოგწანთ ნებისმიერი თემა სიტყვაზე თქვენი პარტიული აქტივით და გასაკეთდა მარტო მასე არა სახელებით და გვარებით უნდა თქვათ ბატონო კახა კი ბატონო თქვენი კონკრეტულ აქტივისტებს თქვენ კოორდინატორებს პარტიულ აქტივს რამდენი დაასაქმეთ ეს პარტიული აქტივი რომელიც არაკომპეტენტურია მითხარით სახელმწიფო ტურისტული ცენტრი ტონთიო და ის ხალხი ვინც არიან დასაქმებულები არიან თუ არა პროფესიონალები თავის საქმისა ტურისტში უშევიათ თუ არა პარტიული აქტივები და დასაქმებულები მეტი არავინ წლების განმავლობაში ტურისტული ცენტრი ტონთიო ქონდათ რაღაცა ზონდერ ბრიგადის რაღაცა ტყუილი, ახლა თქვენ იტყუებით. ის ხალხი იყო რო დაანთავისუფლეთ, ეგ ხალხი იყო ზონდერ ბრიგადა? რომელიც სახელმწიფო და გვარებს დაგისახულებდი, ვინ იყო ზონდერი? მანდ მოხდა რეორგანიზაცია. ხალხი გაკარეთ სამსახურიდან და თქვენი პარტიული აქტივი დანიშნეთ. ერთი წუთით, ვინ არის ჩემი პარტიული აქტივი? ქართული ოცნების პარტიული აქტივი, თქვენი ახლობლები, მეგობრები. ნებისმიერ დროს დავსხდეთ, დაბრძანდით თქვენს და დავითვალოთ თქვენი პარტიული აქტივი, ჩემი პარტიული აქტივი. აი ტონთიოში ვინ მუშაობდა, ვის პარტიული აქტივი იყო? ხალხი 30 წელი მუშაობდა იქ და ერთი ხელის მოსმით გაკარეთ სამსახურიდან. 30 წელი ხალხი პარტიული აქტივი. მაგ ტონთიოში არ აკეთებდა არაფერს მუნიციპალიტეტმა. მე როგორც ვიცი, საქმეს აკეთებდა და თქვენ რაც გჭირდებოდათ იმას აკეთებდა. ხალხი კომპეტენცია შეხედეთ და პროფესიონალიზმს ვინ დაასაქმეთ და ვინ მუშაობდა იქ. რეალობა შეხედეთ. შეეცვალა დანიშნულება და შეეცვალა ამოცანები მაგ კონკრეტულ IP-ს, მაგ ყველაფერი მოხდა კანონის ჩარჩოში და კანონის. ის ხალხი ასაჩივრებენ თავის გასაცდელობას. გასაჩივრონ კი ბატონო და სასამართლო მიიღებს გენდი არა სასამართლო პროცესი გამართული. ეგ ხალხს ყველას ოჯახები ყავს და ყველას ბანკის ვალი ქონდათ რო იცოდეთ. ყველას აყავს ოჯახები ბატონო. დიახ თქვენ გაკარეთ იმ ადამიანებს ყველას აქვს ოჯახები და ბანკის ვალი. ერთი ხელის მოსმით ყოველგვარი კონკურსის გარეშე რო გაკარეთ და თქვენი ახლობლები რო მიიღეთ. რაც არ უნდა გული შემტკიოდეს ვიღაცის ოჯახზე თუ კანონი არ დაირღვა და უკანონოდ გაათავისუფლეს ის ხალხი. არ გაათავისუფლეს უკანონოდ. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია. ქალბატონო, აი თქვენ რომ მუშაობდეთ და სახში მოგივიდეთ წერილი რომ გახართ გათავისუფლებული, აი 60 წმენდილზე. კანონი ვერ ხართ გათავისუფლებული? დიდი თემა იყო განშისათვის. დიდი თემა კი არა, თქვენი რეპრესიები იყო პატიოსანი ხალხის მიმართ. ერთი წუთით. კეთილსინდისიერი პატიოსანი ხალხის მიმართ. რატომ მოხდა რეორგანიზაცია და რატომ გახდა თანამშრომლების ერთი წუთით თანამშრომლების შემცირება და რეორგანიზაციის შედეგად კასაკადრო ცვლილებები მან საჭირო, მაგას გეტყვით ახლა. შეეცვალა ამოცანები და ფუნქციები. ექსტრემალური ტურიზმის განვითარებისთვის არსებული IP აღარ არის ახლა, ეს არის ტურიზმის ხელშეწყობის IP, ამიტომ ტურიზმის განვითარების სააგენტო, ამიტომ სხვა ფუნქციები ხალხი გამუხარეთ, თქვენი ახლობლები მიიღეთ. დასაქმების ბიუროა 200.000 ბიუჯეტი ამ ორგანიზაციას და 150.000 ხელფასებში მიდის. და ერთი საქმე დამისახელეთ ამ ორგანიზაციის მიერ გაკეთებული და თქვენი ახლობლები თქვენი პარტიული აქტივის რომელიც იგი დანიშნეთ. ერთი გაკეთებული საქმე გვარებს აკითხოთ მაგ პარტიული აქტივისა და სხვა დროს დეტალურად გული პატარა ქალაქია ქალბატონინო ყველასაც ცნობს ყველა პარტიის იქიდან ვინ გაკარეთ და ვინ დანიშნეთ. არა ქალბატონო ამ ქალაქში ტრიალებ ქუჩაში დავდივარ. დღის მთავარი თემა ჩვენი მთავარი თემა იყო გუბერნატორის გადადგომა და გადავაჭარბეთ ეს ის დღე როდესაც ხმარა მომიხსნა მთელი გადაცემის განმავლობაში და გისმენთ თქვენ. მინდა დავიწყოთ უკვე გუბერნატორის გადადგომასთან დაკავშირებით. საინტერესო როგორი იქნება კახა ტოლიაშვილის შეფასება. პირველ რიგში მატორო კახა ოპოზიციის გარკვეული წარმომადგენლები ამბობენ რომ გუბერნატორის გადადგომა უკავშირდება რეგიონში პოლიტიკურ კრიზისს, წარუმატებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენც ასე ფიქრობთ და როგორ ფიქრობთ? მე პირდაპირ გეტყვით საქართველოს არც ერთ მუნიციპალიტეტში ქართულ ოცნებას დღემდე არ დაუკარგია თავის მართვის სადავეები, ეს მარტო გორში მოხდა.
აი მაშინ რა თქმა უნდა თავისი წვლილი გუბერნატორსაც მიუძღვის კი ახლა. რა წვლილია საუბარი? აი როგორი წვლილი მიუძღვის ბატონო? კაცი წასულია თანამდებობიდან შეიძლება რაღაც კორექტული არ იყოს, მაგრამ ყოველთვის ვიძახდი ამას და ეხლა ზღიათ ვიტყვი. ეს იყო კარჩაკეტილი ადამიანი, რომელსაც არასდროს არ ჰქონდა გამოცდილება საჯარო სამსახურის მუშაობისა. მას ელემენტარულად არც ხალხთან ურთიერთობა, არც წარსულში რაღაც ამისი ის არ ჰქონდია. მე მინდა საზოგადოებასთან ამბობენ ამ გადაცემაში თქვენს რომ ისინი ყოფილან გუბერნატორთან და მათ არ ერთეული ადამიანი კომუნიკაციაზე პრობლემა. ეს ადამიანი არც სოფელში მიდიოდა, არც ხალხს ხვდებოდა, არც მისი კაბინეტი ხალხისთვის ყოველთვის დაკეტილი იყო და მე უამრავი ადამიანი ვიცი, ვისაც კონკრეტული პროექტი, კონკრეტული რაღაც საკითხი ქონია და საერთოდ არანაირი რეაგირება. პირიქით იმის გუბერნატორი უნდა იყოს მაკოორდინირებელი რგოლი ყველა მუნიციპალიტეტს შორის მხარეში, ყველა ახალი ინიციატივის რაღაც ინიციატორი, რაღაც პროექტების კოორდინატორი და ბევრი პროგრესის სტიმულის მიმცემი უნდა იყოს. ეს ადამიანი ამის გამკეთებელი არ იყო. კარჩაკეტილ ცხოვრებას ეწეოდა და ბევრი კარგი იდეა ამ ადამიანს ერთ-ერთი ხო ამაზე ეგ სხვა საუბრის თემა არის, მაგალითად ტურიზმის განვითარებას ეხებოდა ამ ადამიანს პირდაპირ დაბლოკა. და მე შტაბეჭდილება მრჩებოდა რომ ეს ადამიანი მხოლოდ რაღაც აი ტენდერები, თავისი ახლობლები, ნათესავები ამ ტენდერებისა და ამ საბიუჯეტო თანხების მოპოვებისთვის იყო მოსული, იმიტომ რომ არანაირ ინიციატივას და პროგრესს და რეფორმას და ცვლილებას ეს ადამიანი ხელს არ უწყობდა. პირიქით იმის მაგალითად რომ მთელი რეგიონი შეეკრა რაღაც ახალი ინვესტიციების, ან კერძო ინვესტიციის, ან სახელმწიფო ფული წამოიღო ცენტრალური ბიუჯეტიდან, არანაირი პროექტი მე ესეთი არ მახსოვს ამ ხალხის ამ ადამიანის მიერ ინიციირებული. ადამიანი იყო ბანკირი, რომელიც ყოველთვის კარჩაკეტილ ცხოვრებას ეწეოდა და ასეც გააგრძელა საჯარო სამსახურში. მას არც ჰქონდა საჯარო სამსახურში მუშაობის გამოცდილება და ერთ-ერთი ყველაზე ეს აქილევსის ქუსლი კი არა, რა შეიძლება დავარქვე ქართული ოცნების და პირდაპირ მეთქვა, ეს არის საკადრო პოლიტიკა. არაკომპეტენტური ადამიანები ინიშნებიან საჯარო სამსახურში და ხელმძღვანელ თანამდებობებზე. კაციშვილი მაინც ამ ქალაქში ვინ იყო მისი მოადგილეები, რა წარსული ჰქონდათ და აი რატომ მოხდნენ ამ თანამდებობებზე. ადამიანმა გაიღვიძეს და გუბერნატორის მოადგილეები და გუბერნატორები გახდნენ და როცა გამოცდილება არ აქვს ცხოვრებაში და ცხოვრებაში არაფერი არ გაიკეთებია. ეხლა როგორ გააკეთებ რამეს? აი ეს რეალობა ქონდა ჩვენ. ბატონო კახა ერთმა დაგვიფაროს ყველა იმ გამოცდილებისგან რა გამოცდილებაც აგზე და რეფორმაზე და ცვლილებაზე საუბრობ, სიკეთეზე საუბრობ. ისმინეთ, სიკეთეზე არ ვიცი, მე ეჭვება ხარ რაც თქვენი ლაპარაკეთ მანდედან სიკეთე რა არის, მაგრამ მე ჩემი მოსაზრება მაგაა. უარ გაუკეთებია ზუსტად მაგაზე საუბრობ. თქვენ ლაპარაკებში არ იყო არაფერი სიკეთე და არანაირი ყველაფერი რაც თქვენ ბრძანეთ. წარია სიმართლე ქალბატონო ნინო. არ არის, ეგ არის ტყუილი, რომლის ტირაჟირება ხალხს კითხეთ. ხელაღებით მე კი ბატონო, თუ ფიქრობთ რომ მე ვიტყუები რაღაც, გადით ქუჩაში და ხალხს კითხეთ ელემენტარულად. გორელებს კითხეთ. მოქალაქეები ტყუილს არ გაკადრებთ. ეხლა მე ჩემ პოზიციას დავაფიქსირებ. დიახ, განხორციელდა საკადრო ცვლილება შიდა ქართლის რეგიონში, ეს იყო ბატონი ზურას გადაწყვეტილება, რამდენადაც მე ვიცი, მან მიმართა პრემიერ-მინისტრს გადადგომის შესახებ განცხადებით და ეს განცხადება დაუკმაყოფილდა. ცალსახად მინდა, როგორც ერთმა არა მარტო რეგიტმა მოქალაქემ, არამედ როგორც საკრებულოს წევრმა, როგორც ასევე პარტიის წარმომადგენელმა, თქვა, რომ ასეთი გუბერნატორი ნამდვილად შიდა ქართლს არ ყოლია აქამდე, ასეთი მაღალი კვალიფიკაციის, ასეთი მაღალი მორალური და ადამიანური ღირებულებების ადამიანი ნამდვილად. ეხლა ძალიან დიდი ბოდიში ბატონო კახა არსოშვილის, ლადო გეგელაშვილის და იმის ვარძელაშვილის და ასე შემდეგ, ეხლა მაგედ ტატიშვილის და მათ მიერ ნაკეთების საქმეების მერე რომ მოტრიალდებით და პრეტენზია გაქვთ ქართული დამასრულებინეთ რას ვამბობთ წარსულზე არა გაქვთ და თქვენ ვერც გექნებათ მაგაზე სურვილი, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცით რომ არასასურველია. ცალკე მე ჩემი ის ინფორმაცია მაქვს, ჩემი მოსაზრება მაქვს, არანაირი სურვილი არ მაქვს, მაგ ხალხზე ვილაპარაკო, არც ცალკე და არც ეთერში გარეთ. რატო წავიდა ქალბატონო ნინო? თქვენ არ ესაუბრეთ მას შემდეგ რაც ეს გადაწყვეტილება. მე მქონდა ხანმოკლე შეხვედრა კი ბატონ ზურასთან, სამწუხაროდ ეხლა არანაირი ვალდებულება არ აქვს მას რომ ახსნა რაღაცა. არა, უბრალოდ თქვენ რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება? ამ ეტაპზე მასე ჩათვალა საჭიროდ ბატონმა ზურამ, ცალსახად მათ შორის საქართველოს მთავრობის მხრიდანაც როგორც მოვისმინეთ და ჩვენი სამთავრობო გუნდის მხრიდანაც მისი მოღვაწეობა შეფასებული იქნა, ისევე როგორც ასევე მცხეთ-ამთიანეთის გუბერნატორის მოღვაწეობა შეფასებული იქნა ცალსახად დადებითად. ძალიან ბევრი სასიკეთო რაღაცა განხორციელდა ამ ქალაქში და ამ მთლიანად რეგიონში. ერთადერთი რაც მინდა უბრალოდ რამოდენიმე ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერშიც უსმენდი სიუჟეტს და იქ იყო აქცენტი მასეთი, რომ აი მოსახლეობა ეხა ბატონო კახამ რაც ბრძანა მოსახლეობა არ იცნობს და ასე შემდეგ. ვიღაცები შეიძლება არ იცნობენ ბატონო კახა, იმიტომ რომ არც ინტერესდებიან რა.
რაღაცეებით და არ აინტერესებთ კონკრეტულად ერთი წუთი დამასრულებინეთ რას ვამბობ. რა ინიცირებული, როგორ წარმოგიდგენიათ გუბერნიის მხრიდან ინიცირებული პროექტი, ერთი წუთი. მე გეტყვით ახლა, კი, ეხლავე გეტყვით. ყველა პროექტი გეტყვით ეხლავე. ერთი სამუშაო ადგილი ერთი წუთი დამასრულებინეთ, რომელი სამუშაო ადგილი, ვინ გითხრათ, რომელი ერთი წუთით მითხარით, ვინ გითხრათ, რომ გუბერნიის დებულება წაკითხული გაქვთ. არსებობს გუბერნიის დებულება წაკითხული გაქვთ. მე საწერია ერთი წუთით კონკრეტულად მითხარით სად წერია რომელ მუხლში და რომელ პუნქტში საწერია სამუშაო ადგილების შექმნა გუბერნატორის ვალდებულება. სამუშაო ადგილების გუბერნატორი. ამიტომ მოდით მოსახლეობა ერთი წუთით. მე ვინ გითხრათ რომ ხელს არ უწყობდა და ვინ გითხრათ რომ სამუშაო ადგილი და ერთი ინვესტიცია დამასრულებინეთ რას ვამბობ რა. კონკრეტულად რაც შეეხება ამისთვის ალბათ მე მოდით ესე გეტყვით რა. უფრო დეტალურადაც შეიძლება ამაზე საუბარი. მე ზოგადად ავარ უბრალოდ მოსული იმისთვის რომ შევაფასოთ ეს მოვლენა. დეტალურად შეიძლება საუბარი კი ბატონო, ალბათ გუბერნიის თანამშრომლების თანდასწრებით და ასე შემდეგ. ისინი უფრო დეტალურ ინფორმაციას გაგცემენ. მე ვამბობ საკრებულოს დამასრულებინეთ ბატონო კახა. მე ვამბობ საკრებულოს წევრის უბრალოდ ჩემ მოსაზრებას ვაფიქსირებ. ჩემი გადასახედიდან მოსახლეობა არ არის დეტალურად ინფორმირებული იმის თაობაზე სამწუხაროდ რაღაცა ნაწილი, თორე რაღაც ნაწილს ნამდვილად აქვს ეს ინფორმაცია, რა შედის გუბერნიის უფლებამოსილებებში რა. იმიტომ რომ იმისთვის რომ დაუშვათ მოქალაქეების პრობლემების დაახლოებით ალბათ რაც აქვს 80% არის ადგილობრივი თვითმმართველობის მოსაგვარებელი და ჩვენ მუშაობთ ამ პრობლემების მოსაგვარებლად. ადგილობრივი თვითმმართველობაზე ორი სახის ზედამხედველობა ხორციელდება, ვიცით ხო, ეს არის დარგობრივი ზედამხედველობა და სამართლებრივი ზედამხედველობა. გუბერნია და გუბერნიის აპარატი არის შემაკავშირებელი და შემკვრელი რგოლი, რომელიც განსაზღვრავს ზოგადად რეგიონში განვითარების პრიორიტეტებს და ასე შემდეგ. კონკრეტულად ინფრასტრუქტურულ პროექტებს რაც შეეხება კიდე გარდა ადგილობრივი ბიუჯეტისა ვიცით რომ არსებობს რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდი, საიდანაც გამოყოფილია ხოლმე თითოეული მუნიციპალიტეტებისათვის კონკრეტული თანხა ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად და აი ეს ამ პროექტების განხორციელება, მათ შორის პრიორიტეტების შედგენა ხდება საკონსულტაციო საბჭოში და ზედამხედველობა ამ პროექტების განხორციელებაზე და მათ მიმდინარეობაზე მიმდინარეობს ასევე გუბერნიის აპარატის მხრიდან, გუბერნიის მხრიდან. კარგად ართმევდა გუბერნატორი. ნამდვილად ცალსახად გიდასტურებთ რომ ნამდვილად მასე იყო, რაც თქვენი ქალაქის მიერ ტენდერების მეშვეობით ფულს რო იპარავდა. აი ტენდერების მეშვეობით, მაშინ თქვენს გუბერნატორს ხმა უნდა მოეწყო. გადადიხართ შეურაცხყოფაზე. არა, როგორ გეკადრებათ? მე საჯაროდ გამოვაქვეყნე, შეურაცხყოფაზე არა. თქვენ ადამიანს ისეთ რაღაცაში რაც დოკუმენტაცია გამოაცხადა საკუთარ ნათესავებს რო აძლევდა ტენდერებს. ამებთ, ტენდერი არ იყო დასრულებული და დეტალები. წინა ტენდერზე საუბარი იოსებიძის ქუჩის რეაბილიტაციაზე, როდესაც სამჯერ შეუცვალა ხელშეკრულების პირობები. დოკუმენტები ყო გამოქვეყნებული ამაზე ტენდერის დასრულების შედეგად. არა. ერთი წუთით მე რა მაინც ტენდერი გამარჯვებული ტენდერი ვინ არის? დოკუმენტაცია. ტენდერში გამარჯვებული, მაგ კონკრეტულ ტენდერში გამარჯვებული ვინ იყო? სხვა ტენდერზე საუბრობთ, ქალბატონინო. მე ვსაუბრობ იოსებიც ქუჩის რეაბილიტაციაზე, რომელიც მოგებული ტენდერი იყო და თქვენმა მერმა სამჯერ გაუგზავნა ხელშეკრულება და სამჯერ შეუცვალა ხელშეკრულების პირობები და ამ ადამიანს მის ბატონო კახა, ეხლა თქვენ 100,000-ობით ლარი ბიუჯეტში უნდა გადაეხადა. არის სიცრუე და მე ეს დოკუმენტებია, ფაქტებია, ხელმოწერილია. წამოგიღოთ ერთი დოკუმენტი წამოგიღოთ და მაშინ კი ბატონო და ბრიფინგები გვაქვს ამაზე ჩატარებული. მიმართ არ გაინტერესებს ამის შესახებ. ამაზე ღია ბრიფინგები ჩავატარეთ. და პროკურატურას ამაზე რეაგირება უნდა მოეხდინა. იგი როგორც სასამართლო უნდა მილიონზე ლარს პომიდორია მოყარული. ან ფორმატი ну, არ ვიცი ბატონო კახა კიდევ ერთხელ გეუბნებით შეურაცხყოფელი და თქვენ სიმართლეს იძახი და ხალხს კითხეთ ეხლა და მოსახლეობა შეგხვდათ შეცდომაში. დოკუმენტები. არც ერთი დოკუმენტი თქვენ აქ არ წარმოგიდგენიათ გარდა იმისა. ერთ არ წარმოგიდგენიათ, თორე Facebook გვერდზე აკეთული ეს დოკუმენტი შეგიძლიათ. აი ამ ყველაფერზე, ამ ცილის წამებაზე, რასაც ეხლა ბატონი კახა ავრცელებს აქ და ამ ციცრუის ტირაჟირებას რო ეწევა ასე. თქვენ ბატონო, მე დოკუმენტალურად გესაუბრებით. თქვენ ცრუობთ. არ მესაუბრებით დოკუმენტურად. დღესვე გადმოგცემთ ამ დოკუმენტებს თუ გნებავთ. მე უბრალოდ არ წარმომიღია. ძალიან აქ აი ხო კომპიუტერში ამოვბეჭდავ და მოგცემ. შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად დავსხდეთ ნებისმიერ ფორმატში და ვიდეოთ ნებისმიერ საკითხზე. ოღონდ მასე არა ბატონო კახა ეხლა რომ თქვენი ხმა ჩემსას გადაფარავს თუ ჩემი შემსას გადაფარავს. შემდგომ მე თუ ინტერვიუში ამოვიბეჭდავთ ამ დოკუმენტურად გიორგი მოგცემს ამის საშუალებას და დოკუმენტალურად მოგცემთ. და თუ მე არა შესაბამისი კომპეტენტური ორგანო ნებისმიერი სამსახური რომელსაც ეხება გაგცემთ კომპეტენტურ პასუხს ბრალდებებზე. სამწუხაროდ მაგალითად არ აინტერესებს კორუფციის და ვერ ვისაუბრეთ კონკრეტულად. ქალბატონო
ესეთი ინფორმაცია არის გავრცელებული და ყველა ამაზე საუბრობს, რომ ზურაბ რუსიშვილი უახლოეს მომავალში დაიკავებს ფინანსთა მინისტრის პოსტს. არის ამაში სიმართლის მარცვალი, შეგიძლიათ? ვერ გეტყვით ნამდვილად, იმიტომ რომ ახლა ისეთ პოზიციებზე ვსაუბრობთ, თავისთავად ცხადია ეს არის მთავრობის და პრემიერ-მინისტრის მისაღები გადაწყვეტილება და ბატონი ზურას მისაღები გადაწყვეტილება. მე დარწმუნებული ვარ, სადაც არ უნდა წავიდეს ბატონი ზურა და რომელ სფეროშიც არ უნდა გააგრძელოს თავისი მოღვაწეობა, ყველგან ღირსეულ წვრილს შეიტანს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი გუნდის გაძლიერების საქმეში და ჩვენი ქვეყნის განვითარების საქმეში. გასაგებია. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ იქნება ზურაბ რუსიშვილი ფინანსთა მინისტრის წარუმატებელი გუბერნატორი? ძალიან წარუმატებელი, ყველაზე წარუმატებელი გუბერნატორი, რაც მე ვისადარებთ ბატონო კახა და რითი ადასტურებთ რაღაცა ფაქტები ხო უნდა თქვათ, არა ეხლა ახატოლიაშვილს რომ ვიღაც არ მოწონდა იმას არ ნიშნავს და 4 წელს მისი მოღვაწეობის ანუ 2013 წლის ბოლოს მოვიდა იგი გუბერნატორად. ქალაქში აკეთებს მუნიციპალიტეტი ბატონო კახა და ძალიან ბევრი რამე გაკეთდა გუბერნატორისგან ჩვენ არ გსმენი არასდროს თუ თქვენ გსმენიათ რაღაც ინიციატივა რომლის შედეგად სიკეთე ერთმა ადამიანმა თუნდაც ნახა საკუთარი ახლობლებისა შინაურების გარდა თქო დამისახელოთ ერთი პროექტი დამისახელოთ ერთი ინვესტიცია დამისახელოთ ერთი ხელშეწყობილი ინვესტიცია შემოსული ერთი ინფორმაცია თვითმმართველობის ფუნქციებსა და გუბერნატორის ფუნქციებს შორის და მე მგონი ერთი ზედამხედველობითი ფუნქცია დამისახელეთ და ერთი ის კორუფციის ფაქტები რომელიც ამხილა ამ ადამიანმა ერთი კოორდინირებული პროექტები გუბერნატორმა როგორ შეიძლება ამხილოს კორუფციის ფაქტები ზედამხედველობის ფუნქცია როცა ხედავს ტენდერის მიმდინარეობაზე ზედამხედველობა ფაქტებზე და დოკუმენტებზე ქალბატონო ნინო ფაქტებზე და დოკუმენტებზე ზედამხედველობას რა ქვია რეაგირება სახთენს ქალბატონო გუბერნატორმა ვერ შეაჩნია ამ ხელა სასათბურო მეურნეობა რომ გაკოტრდა სახელმწიფო ქონება რომ იქით აბიტაცებული და შეგებ ჩვენ სურათებიც აქვს გამოქვეყნებული თუ არ გჯერავთ ნახეთ როგორ გააპარტაკეს სახელმწიფო ქონება და როგორ მოიპარეს და გუბერნატორმა ეს ვერ შეაჩნია იმიტომ ვერ შეაჩნია ქალბატონო ნინო რომ ის მერი რომელიც იყო საზაფხულო მეურნეობის დირექტორი მისი პროტეჟე იყო და მისი მოყვანილი იყო მერად და დანიშნული იყო მაგრამ ვერ შეაჩნია თორე საქართველოს მოხალე რო ხარ და გუბერნატორი იყავით მე გეუბნებით არ შეიძლება უზარმაზარი კაპიტალი კეთება რეალობას გეუბნებით 6 მილიონი ჩადო სახელმწიფო 6 მილიონი ქონება განიავდა და ეხლა ეს საწარმო რუსიშვილი იყო მაშინ გუბერნატორი ზურა რუსიშვილი იყო გუბერნატორი მაშინ 2013-14 წლებში და 15 წელში 2013 წლის ბოლოს დაინიშნა ზურა რუსიშვილი. ეს ქონება რომ განიევდა სახელმწიფოს ამხელა ზიანი მიადგა ზურა რუსიშვილს ერთი ხმა არ მოუღია ამას. რისი გუბერნატორი ხარ? მარტო თბილ კაბინეტში რო იჯდე, როდესაც 130 ადამიანი უმნიშვნელოვანი დარჩა და მილიონობით სახელმწიფო ქონება განიევდა. შენ რისი წარმომადგენელი ხარ? თავრობის თუ ამაზე რეაგირებას არ აქვს. მაგრამ ეს იყო პირდაპირ ნეპოტიზმი, კორუფცია და განული მართლობა. ამოჩენებული თემა აქვს სათბურის თემა ბატონ კახას სარგებლობს იმით რომ მე არა ვარ დეტალების საქმის კურსში, ამიტომ ეხლა იმ როგორც წესი 10-დან 9 რაღაცას რო სიცრუეს ამბობენ ხოლმე ეხლა ამ წუთას არა მაქვს და ამიტომ ვამბობ ამ თემაზე საუბარი შეგვიძლია უფრო კომპეტენტური ხალხის თანდასწრებით იმათი თანდასწრებით ვინც იცის დეტალურად ფინანსურებს ეს გუბერნატორის მოვალეობის რომელი მოადგილე და თუ არის ცნობილი სავარაუდო კანდიდატი გუბერნატორის მოვალეობას ასრულებს გუბერნატორის პირველი მოადგილე ბატონი იოსებ ოქრომელიძე. დიახ. სავარაუდო კანდიდატის შესახებ თუ გაქვთ ინფორმაცია? ვერ გეტყვით გიორგი. არა მაქვს ინფორმაცია. გავრცელებული ინფორმაცია იყო რომ თოთლაძეზე არის საუბარი ყოფილ მოადგილეზე რომ ის დაიკავებდა ამბობს აი ამას მაინც ვერ გეტყვით. ვერ გეტყვით ინფორმაციას არ ვფლობ სანამ პრემიერ-მინისტრი და მთავრობა მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას ან უნდა დავალოთ ამ გადაწყვეტილებას. როგორ გიორგი ამასთან დაკავშირებით ვიტყვი ხო ვინც ასრულებს ახლა მოვალეობას მე არ ვიცნობ ამ ადამიანს ფიზიკურად სახელზეც არ ვიცი აი ეს არის აი ხო პრობლემა რომ ისეთი ადამიანები ნიშნებიან გუბერნატორობა სხვადასხვა წრეებში ტრიალებდით ბატონო კახა მაღალ თანამდებობის საჯარო ესეთ მაღალ პოზიციაზე რომ საზოგადოება არ ცნობს შიდა კარტში არავინ არ ცნობს არც მოადგილეებს არც ამ გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელს რა პრივილეგიები აქვს ამ ადამიანს მინიჭებული და მოდი გაგვაცნონ რა წარსული აქვს რომ ამხელა თანამდებობაზე როგორ უნდა იყოს შიდა კარტის მომავალი გუბერნატორი თქვენ რა სიტყვის ბატონო კახა გუბერნატორი უნდა იყოს ინოვაციური რეფორმატორი კოლეგიალური მან უნდა დააკავშიროს ყველა გამგებელი იგივე მერიც არცოშვილი ყავდა ეგეთი
პარადოქსი იყო, რომ რაიონის გამგებელი არ ელაპარაკებოდა მხარის გუბერნატორს. ეს ახლა ესეთი რამე არსად არ ხდება თელ საქართველოში, მარტო გორში ხდებოდა ესეთი რამე. ბატონო, გუბერნატორი იმის მაგალითად კოორდინაცია მოახდინოს მუნიციპალიტეტების შორის პირიქით განხეთქილების შემტანი იყო მთლიანად რეგიონში. ეს იყო ფაქტი. იგივე კასპის მაგალითზე ვიცით ჩვენ, გორის მაგალითზე ვიცით, იგი კოორდინაცია არ ხდებოდა და ერთმანეთს არ ელაპარაკებოდნენ ელემენტარულად გამგებელი და გუბერნატორი და პირდაპირ გამგებელი ადანაშაულებდა გუბერნატორს საბოტაჟში. რაც აი ქვეყნისთვის არის დამგუყრელი ესეთი ტენდენცია. განცხადებები არ მომისმენია, მისი დანიშნული კადრები უწყობდნენ საბოტაჟს რაიონის გამგებელს. ბატონი კახა ეხლა ცდილობს ჭორები გავრცელებას, ტელევიზიაში გავიდეს კადრები დაუნიაშვილი. ერთი წუთით. ბატონი კახა ეხლა ავრცელებს ჭორებს, რომელიც ერთი წუთით დამასრულებინეთ ბატონო კახა, ეს არ შეესაბამება სიმართლეს. მე არ ვიცი ვინ ვის ადანაშაულებდა, მე მსგავსი განცხადებები არ მომისმენია და იქნებ მიმითითოთ ვინ ვის ადანაშაულებდა საბოტაჟში. ეგ ერთი, მე მეორე განცხადება რომ გუბერნატორის კადრები საბოტაჟს უწყობდნენ მას. ამაზე იწერებოდა და არ ვიცი სად ხვდებით და საუბრობთ, მე ბატონ დავითთან მსგავს თემაზე საუბარი არ მქონია. ეგ ერთი თემა, მეორე თემა, რაც მინდა კიდევ ხაზი გავსვა ეს კარჩაკეტილობის პრობლემას, რომ და ინოვაციური არ იყო თურმე ბატონ დარწმუნებული ვარ, ეხლა დარწმუნდი ნამდვილად, რომ ბატონ კახას ალბათ არ აქვს ნამდვილად გუბერნატორის მთავრობის დადგენილება ან გუბერნატორის სადაც პიროვნულ თვისებებზე კიდე ნუ მსჯელობთ ადამიანზე, რომელთანაც არ ვიცი ალბათ შეხება რამდენად ჰქონდათ არ ჰქონდათ. რაც შეეხება თავის უფლებამოსილებებს, პიროვნულ თვისებებს თავი დავანებოთ. თავის უფლებამოსილებებს ჩემი მოსაზრებით ბატონი ზურა და არა მარტო ჩემი ძალიან ბევრი ადამიანის მოსაზრებით ბატონი ზურა ძალიან ღირსეულად ართმევდა თავს და ასრულებდა ნამდვილად ღირსეულად. რაც შეეხება მოქალაქეებთან კომუნიკაციას, მე მაგალითად ვიცი მაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბატონი ზურა რაიონშიც გადიოდა ძალიან ხშირად მოსახლეობას ხვდებოდა და ასე შემდეგ, ოღონდ ეს არ ხდებოდა ბატონო კახა იმ მეთოდებით თქვენ რო ეხლა ხსენება არ გინდათ და გახსენება არ გინდათ იმას პერიოდში რო მიღებდა მიღების დღე ხუთშაბათი ქონდა მიღების დღე მე თვითონაც ჩავწერილ ვარ ხუთშაბათს მიღების დღე. თქვენ ეწერებოდით? კი ბატონო. ეგ არის კოორდინაცია და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს ჩაწერა სჭირდება გუბერნატორთან მივიდეს მიღებაზე. როდესაც საჭირო იყო ვეწერებოდი, იმიტომ რომ არა მაქვს ეგ ამბიცია რომ აიზამაიც ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში უნდა ყოფილიყავით. ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში ვიყავით სამუშაოს მოცულობიდან გამომდინარე საჭიროების და მიხედვით. ხან იყო უფრო ხშირი კომუნიკაცია საჭირო, ხან იყო ნაკლებად ხშირი კომუნიკაცია საჭირო. მე ვიყავი ასევე საკონსულტაციო საბჭოს წევრი, სამხარეო საკონსულტაციო საბჭოს წევრი, რომელიც გუბერნიასთან იქნება და თანამდებობრივად აქ შედიან საკრებულოს თავმჯდომარეები, მოადგილეები და ასევე გამგებლები ან მერები და ეს ამ სხდომებს ხელმძღვანელობს ხოლმე გუბერნატორი, ყველგან მასია და რა თქმა უნდა შიდა ქართლშიც მასე იყო. მე ბატონო გიორგი დეტალურად კონკრეტულად საათობით მჯდარ ვარ თითოეული პრიორიტეტის, თითოეული პროექტის დეტალების ერთი წუთი დამასრულებაზე ეწერებოდი გუბერნატორთან. როდესაც საჭირო იყო ვეწერებოდი მიღებაზე და როდესაც საკონსულტაციო საბჭოს სხდომა გქონდა მანამდეც მოსამზადებელ პერიოდში და საბჭოს დროსაც კი ბატონო მჯდარ ვარ საათობით იმ საკონსულტაციო საბჭოს სხდომაზე, სადაც განვიხილავდით ხოლმე დამასრულებინეთ რა თუ შეიძლება განვიხილავდით პრიორიტეტს თითოეული ინფრასტრუქტურული პროექტისა. ვაფასებდით ამ საბჭოს მუშაობის სპეციფიკა მასეთია, რომ კენჭისყრით ხდება გადაწყვეტილების მიღება, ყველა წევრის აქვს თვითოფლის უფლება. მაგალითად დავისახელეთ ხალბატონი რომელსაც განიხილავდით. რეგიონში განსახილველი პროექტების, რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ყველა პროექტი, რაც განხორციელდა, იყო საკონსულტაციო, მაგალითად კვერტაკის დასახლებაში გზების ასფალტირება. მაგალითად, სადაც არ ყოფილა გზები არასდროს და გარდა მაგისა, აქ ეს საკონსულტაციო საბჭო ბატონო კახა არ განიხილავს მარტო გორის მუნიციპალიტეტის პროექტებს, განიხილავს ზოგადად რეგიონის პროექტებს და ამ საკონსულტაციო საბჭოს დანიშნულება არის, რომ პრიორიტეტები იყოს სწორად განსაზღვრული. კონკრეტული რაღა ნებისმიერი პროექტის იქნება ეს გაზიფიცირების წყალმომარაგების თუ ასე შემდეგ საბავშვო ბაღების რეაბილიტაციის ან ასე შემდეგ პროექტი და ეს ყველაფერი იყოს წინა პროექტებთან ბმაში, რომ რეგიონში თითოეული მუნიციპალიტეტი ზოგადად გუბერნატორს და გუბერნიის აპარატს ეგ დანიშნულება აქვს რა. იმისთვის რომ რეგიონი განვითარდეს თანაბრად, იმისთვის რომ კონკრეტულად დამასრულებინეთ რა ბატონო. რამდენი ხანია საუბრობთ და მეც მომეცით იმის საშუალება რომ რაღაც ორი რაღაცა ისაუბრეთ და სადგურის კანალიზაცია გამიხილიათ ამ ბევრი სიცრუე გაავრცელეთ. კი, განგვიხილია და სადგურის კანალიზაცია დასრულებულია, განგვიხილია კი ბატონო. კი, გამწმენდი ნაგებობა არის დასრულებული. ეხლა
მოსახლეობის დაერთება ამ კანალიზაციის ასფალტი უკვე დაგებულია იქ და მე ხელახლა უნდა გადაიწყოს. ყველგან არ არის დაგებული ასფალტი, სადაც დაიგო იქ. სადაც დაიგო იქ ხელახლა უნდა გადაითხაროს, რომ მოსახლეობამ შეიყვანოს ეს კანალიზაცია. შესაძლებელია მოხდეს და მერე მოხდეს კორექტირება ის მიაღურების საკითხი როგორ უნდა გადაიჭრას. მოგვარებულია, თქვენ არ გახსოვთ ეთყობა ბატონო კახა, ქალაქში დავდიოდიო და არ დადიოდით ეთყობა სადგურის დასახლებაში და არ ხედავდით იქ რა მდგომარეობაში იყო. არაფერი დასახლებას ბატონო კახა დამახსოვრდა წლის განმავლობაში 4 მილიონი ჩაყარა ამ პროექტში და არც ერთი სადგურის მოსახლეობა არ სარგებლობს კანალიზაციით. სარგებლობს ნაწილი არ სარგებლობს იმიტომ რომ საკუთარი სახსრებით უნდა მოახერხონ დაერთება ამ საკანალიზაციო სისტემაზე, იმისთვის რომ სრულად დაიტვირთოს ის გამწმენდი ნაგებობა, ბიოლოგიური გამწმენდი ნაგებობა, რომელიც იქ არის გაკეთებული და შემდეგ მოხდეს მის რა ქვია ჩაშვება საბოლოოდ გაწმენდილი უკვე აი ამ მოხმარებული მასის წყლის მასის გაწმენდილი სახით უკვე ჩაშვება მაშინ ზედაპირული წყლის ობიექტში. ასე რომ ძალიან ბევრი წარმატებული პროექტია განხორციელებული, კიდევ ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი განხორციელდება ჩვენი რეგიონის მოსახლეობისთვის და მათ შორის ქალაქ გორის თემის მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის და ასე რომ მე ვფიქრობ ძალიან წარმატებული და აღშენებლობით დატვირთული წელიც კიდე წინ გვაქვს. კი ბატონო, უნდა დავასრულო და ბოლო კითხვას გისვამ ძალიან გთხოვთ მოკლედ და კონკრეტულად ორივე მათგანთან მექნება თხოვნა. რა მოლოდინები გაქვთ ბატონო კახა, როგორი გუბერნატორი იქნება, რომელსაც საქართველოს მთავრობა დანიშნავს მომავალში? მე ყოველთვის მithქვა. ელოდებით ამე განსაკუთრებულ ცვლილებებს? ოპტიმისტი ვარ ყოველთვის და რა კაც ველოდები ყოველთვის, ცუც არასდროს არ ველოდები, იმიტომ რა ვიცი, ყოველთვის ესე ცხოვრობ და მე ჩვენ გვინდა განვითარება, ჩვენ გვინდა რეფორმა, ჩვენ გვინდა ცვლილება, ჩვენი განვითარების ტემპი რაც ჩვენ ქალაქს აქვს, რაც მთლიანად ქვეყანას ეს არის 3% მიუღებელია. ჩვენ აი 10-12% თუ დავითარდებოდით. ცვლილება გვჭირდება როგორც საკანონმდებლო დონეზე, ისევე თვითმმართველობის დონეზე უფრო მეტი ავტონომია სჭირდება და დამოუკიდებლობა თვითმმართველობას და ბევრი ცვლილება თვითონ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი უნდა გადაიხადოს და როგორ უნდა დაიხარჯოს. ბევრი სამინისტროს გაუქმება გვჭირდება, ბევრი გადასახადის მოცილება გვჭირდება ბიზნესისთვის ჩვენ. გუბერნატორს არ შესწრებს. რა თქმა უნდა, ზოგადად ვსაუბრობ, მაგრამ გუბერნატორი, აი ყველა გუბერნატორი ეს მთავრობის წარმომადგენელი. მთავრობის პოლიტიკა უნდა განახორციელოს გუბერნატორმა რეგიონში და კოორდინაცია უნდა მოახდინოს პროექტებისა. და აი ეს ცვლილებას არ ვხედავთ ჩვენ ამ წლების განმავლობაში და ეს არის დამღუპველი, ჩვენ დროს ვყარგავთ. წლები გადის და არაფერი არ კეთდება, სამწუხაროდ ამას ვიღებთ. პიროვნებებზე ძალიან ბევრი რამეა გიორგი დამოკიდებული. პიროვნების პიროვნულ თვისებებზე, მის სიტყვაზე, საქმის კეთებაზე, მის ცოდნაზე, მის გამოცდილებაზე, სიტყვაზე და აი მის კომუნიკაციაზე ადამიანებთან, ამაზე ბევრი რამეა დამოკიდებული და მე იმის გამოვთქვამი, რომ ვიღაც წარმატებული ადამიანი მოვა, რომელიც სიკეთეს მოუტავს ამ რეგიონს, ბევრ სამუშაო ადგილების შექმნას შეუწყობს ხელს, ინვესტიციების მოზიდვას, რაღაც სოციალური საკითხების გადაჭრას და აი ამ პროცესში იქნება აქტიურად ჩართული, მოსახლეობასთან კონტაქტი ექნება და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ააწუხებს რაღაც პრობლემა, იქნება გახსნილი და შევა თითოეული ადამიანის მდგომარეობაში. აი ეს იმედი მაქვს, მე ყოველთვის ოპტიმისტი ვარ, როგორც გითხარი, მაგრამ რადიკალური ცვლილებები გვჭირდება ჩვენ და როგორც ცენტრალურ დონეზე, ისე რეგიონალურ დონეზე ესეთი რეფორმები გასატარებელი. აი მაგალითად ერთ-ერთ რეფორმას იმას ვიტყვი, რომ თვითონ თუნდაც ბიუჯეტის გადანაწილება მუნიციპალური სხვანაირად უნდა მოხდეს და უფრო არას ხელფასების სახით უნდა იყოს გაცემული ეს ბიუჯეტი. იგივე ტონთიოზე ვსაუბრობდი, სადაც 99% ბიუჯეტის 200.000-ია საუბარი, ხელფასებია მუნიციპალიტეტის ბიუჯეტზე. ნუ საუბრობ და კიდევ ერთხელ შეგყავთ შეცდომაში მოსახლეობა. ერთია IP-ის კონკრეტული ბიუჯეტი, რომლის პროდუქტი წარმოებული არის ინტელექტუალური პროდუქტი და სხვა პროდუქტი. აბა ტონთიო, თქვენ მაშინ მანამდე რა პროდუქტი იყო შექმნილი? მანამდე რა პროდუქტი იქნებოდა? მითხარით, რაღაცას უშვებთ. თუ რა ხდებოდა? ხო და ანალოგიურ პროდუქტს აწარმოებს. არა, ანალოგიურ კიდევ აი გეუბნებით ესე იგი გიორგი თქვენ აგიხსნათ მაშინ ბატონ კახას მოსმენა და გაგება ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ წინა გადაცემაში. პროდუქტის წარმოება არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა უნდა გამოუშვას იმ კონკრეტულმა IP-მ. ვერ გამოუშვებს ის IP ვერაფერს. იმათი პროდუქტი არის მოზიდული ტურიზმი, ისევე როგორც მანამდე თქვენ ამბობდით, რომ აკეთებდნენ და პარალელურად სხვა ფუნქციებიც ჰქონდათ კიდე ხალხის დარბევის და მიტინგების დაშლის. ამიტომ მაგას მოდით ახლა მაგას ნუ შევეხებით. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს, აი ხა რატომ აი ბატონი კახარას ეშმაკობს ხოლმე ხა გაგიშიფროთ. ლაპარაკი არის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტზე, რომ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში თურმე არ შეიძლება ყველაფერი ხელფასები მიდიოდეს, კანონი განსაზღვრავს მაგას ბატონო კახა. მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს რაც შეეხება 25 გამორიცხულია, რომ იქ
იმ პროცენტზე მეტი იყო სახელმწიფო ფონდი გათვალისწინებული, ვიდრე არის კანონის დადგენილი. 190,000 სახელმწიფო ფონდია. მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ესე მისცემ თუ ისე მისცემ. არა, სხვა რამეს დაგამაც დაარქმევ, თუ ჯინდეს დაარქმევ. რა მნიშვნელობა აქვს ამას? მაშინ კონკრეტულად ტურისტული განვითარების სააგენტოს ბიუჯეტზეა საუბარი და არა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტზე, რომელიც არის 14 მილიონი და სულ სხვა რაღაცას წარმოადგენს ბატონო კახა. მან შეყავს შეცდომაში მოსახლეობა, როდესაც ამბობთ, რომ თურმე უდიდესი ნაწილი ხელფასებზე არ მიდის ბატონებო ხელფასებზე და ვისაც როგორი სურვილი ჩაიხედეთ ამ ორგანიზაციის ბიუჯეტში. 90% ორგანიზაციის ბიუჯეტს რაც შეეხება, მე გეუბნებით, ამ ორგანიზაციის წარმოებული პროდუქტი თავისთავად არის სხვა სახის პროდუქტი და ამიტომ გასაგებია რომ ყველაფერი გამგეობაში და დასახლების დამისახელებ ვერავინ სადმისცემთ ხელფასს რა მნიშვნელობა პენსიასაც მისცემთ ბატონო კახა პენსიასაც გადავიეთ სახელობით დავსხდეთ და ვიღებარებთ ადამიანებს რომელსაც გამოცდილება აქვს ტურიზმის თქვენ არ აწყვეთ რა თქვენ როგორ აწყვეთ ყველაფრის კომპეტენცია თქვენ როგორ აგავთ გუბერნატორის კომპეტენცია ტურისტული განვითარების სააგენტოს კომპეტენცია თქვენ ახლობლებრივ დანიშნეთ და ხელფასი პენსია რო დაუნიშნეთ იმათ კომპეტენცია შეამოწმეთ ტურისტულ მიმართებაში ბატონო მე არ დამინიშნია იქ არც ერთი ადამიანი მე რომელიც საკონკურსო საატესტაციო კომისიის წევრიც ვიყავი იქ თითოეულ გადაწყვეტილებაზე ვარ პასუხისმგებელი ყველა დანარჩენ შემთხვევაში IP-ის დირექტორია პასუხისმგებელი საკონკურსო საკითხებზე და საკრებულოს თქვენ ბატონო კახა საკრებულოს ფუნქციებიც არიცით ეთყობა საკრებულო გეტყვით როგორია რა ანგარიშს ვიბარებ IP-ის და ვისმეთ კონკრეტული IP-ის ანგარიშს ანგარიშ ყოველგვარი კონკურსის გარეშე გაყარეთ ადამიანები და ყოველგვარი კონკურსის გარეშე თქვენი ახლობლები დანიშნეთ. ეს არის არ ეხება IP-ს, კონკურსი არ ეხება, სადაც ავალდებულო იყო კანონი კონკურსი. თქვენს ახლობლების კონკურსი არ ეხება სხვათაშორის. არ არის ჩემი ახლობლები, ვერავის ვერ ადამიანია დასაქმებული, როგორც მახსოვს 30-ზე მეტი ადამიანი. 20 დეტალურად 5 მეტი კაცი მუშაობდა 30 ადამიანი დასაქმების 11 ადამიანი გაყარეს. მე გეტყვით გიორგი თქვენ რო იცოდეთ მომავლის საკრებულოს კომპეტენცია რა არის ტონთიოსთან და ზოგადად ტურისტული განვითარების ნებისმიერ IP-თან დაკავშირებით. საკრებულოს აქვს კონკრეტულ IP-თან დაკავშირებით, კონკრეტულ IP-ს აქვს რაღაცა ფუნქციები და ამოცანები. ის ფუნქციები და ამოცანები, რომელიც განუსაზღვრა მას დამფუძნებელმა და რომელიც შეთანხმებულია საკრებულოსთან. თუ ის ფუნქციები სრულდება, მე სულ არ ვეძიები იქ დეტალებში, ვისი საშუალებით სრულდება ის ფუნქციები. ეგ არის კონკრეტული მენეჯმენტის საკითხი. თუ პრობლემებია და საქმე ვერ სრულდება და მაგას მოვისმენთ საკრებულოს ანგარიშზე და საკრებულო შეაფასებს, მაგაშიც ხო ბრალს ვერ დაგვდებთ ბატონო კახა, რომ ეხლა იქ ყველა რატო შევაფასებთ დადებითად 15 წევრია და 4 პარტიაა წარმოდგენილი და ჩვენ ვართ უმცირესობაში, ხა თქვენ თავს ეწინააღმდეგებით თქვენ ქართული ოცნების წარმომადგენელი სულ ვართ კოალიციის წარმომადგენელი 5 კაცი და 10 წევრი საკრებულოსი არის ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი. მიზეზის გარეშე ამ ხალხის ბედნიერება დაიტანა. იცით რატომ? იმიტომ რომ მაგისტრის არსებობს ის მხარე, რომელიც ჩივის და არსებობს სასამართლო. სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას. არა ვარ ვალდებული და არც უფლებამოსილი სიმართლე რო გითხრათ, მაგ დეტალებში ჩავიძიო და მეორე გამოძიება საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე იყავთ, დაინტერესებული იყავთ ამ ხალხის ბედით. გეკითხათ IP-ის დირექტორის, რომელიც სამართლოდ წავიდა სამსახურიდან და თელი გული გახადა საომარაკოდ. თელ საქართველოს მასშტაბით. Excel-ებზე და რაღაცებზე იყო საუბარი. ჭეშმარიტების დადგენა მაგ საკითხზე არის სასამართლოს პრეროგატივი. ის პროცესი. თქვენი მოსაზრება ვერ იქნება ცალსახად უყურებელი. ჩემი მოსაზრება ის არის, რომ უსამართლობას ხადაგებთ. თქვენგან განსხვავებით ზუსტად ვიცი ბატონო კახა, რომ სადაც ჩემი კომპეტენცია არ არის, იქ არ ვერევი. ზუსტად ვიცი ჩემი უფლებამოსილება. არა, ეგ თქვენ არ გამოვიდეთ დაკარგვა ქართული ოცნების რო სამარცხვინოთ თელ საქართველოში თავის მოჭრა თქვენი დამსახურება ქალბატონო პირადად. არა, როგორ გეკადრებათ ბატონო. ქართულ ოცნებას გორში რომ საქართველოს მასშტაბით თავი რო მოეჭრა, ეს არის თქვენი დამსახურება პირდაპირ გეტყვით. ძალიან ეს სხვათაშორის მაგაზე არ წუხوار. ძალიან კარგიც მოხდა, რაც მოხდა. მერის იმპიჩმენტიც უნდა მოხდეს. სხვათაშორის და ამ ქალაქს სამწუხაროდ ისეთი მერი ყავს, რომელიც პროგრესს და განვითარებას არაფერ ხელს არ უწყობს. ქართული ოცნება არ არის ის ძალა. ირაკლი ოქროში მოჩაიქცა სათავე ის ძალა არ არის ის ძალა, რომელიც თქვენ რო პატივს სცემთ მაგ მეთოდებით მოქმედებს ბატონო კახა. ამიტომ პარტიასთან თანამშრომლობაში არ შეიძლება ეგეთი პროექტი საქმე გააკეთონ ვიდრე თქვენ.
ერთი წუთით კონსენსუსით და ჯანსაღი და კონსტრუქციული ოპონირებით ყველა შემთხვევაში, თუ ვერ გავიტანთ რაღაცა გადაწყვეტილებას და ხმების უმრავლესობა იმძლავრებს დაუშვათ მეორე მხარეს კი ბატონო, რაღაც გადაწყვეტილებებს ალბათ ჩვენც გავიტანთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან სწორი და საღი აქცენტები გვექნება და კარგ პროექტებს გეგმავთ და ამ ქალაქში ნებისმიერ შემთხვევაში ბატონო კახა თქვენ კი ძალიან გული დაგწნებათ და ძალიან განერვიული და საქმე გაკეთდეს. ეს ინიციატივასაც ხარს დაუჭერ პირადად საჯაროდ. ირაკლი უხრუაშვილის ინიციატივასაც ხარს დაუჭერ, როგორც საქმე გაკეთდეს. თქვენ დაუჭირეთ საკრებულოს პროცესების შეყვანას ჩიხში, სამწუხაროდ ვერ გამოგივიდეთ. თვითონვე აღმოჩნდით იმ ჩიხში, რაც ზოგადად სიტუაცია შეგეყვანათ და პარალიზებული ყოფილიყო. მე არაფერ შუაში არ ვარ მაგაში. სხვა მისამართებით, სხვა პარტია რომელიც აღარ უკვე აღარ წინა პროგრამაზეც რო საუბრობთ, მინდა გითხრათ იმ კადრებზე და იმ ცუდზე რომელიც არ არის გამოძიებული, საკუთარი ოჯახის წევრებსაც მოგკითხეთ ეს ყველაფერი რომელიც ძალიან დიდი მადლობა. ამაშიც იყვნენ ჩართულები. ჩემ ოჯახს თქვენ რაში იყვნენ ჩართულები ჩემი ოჯახის წევრები? იმ სტრუქტურებში, რომელიც სტრუქტურებში. პროვინცია ახლა ძალადობაზე იყო საუბარი, კადრებზე იყო რაღაცი კასრებზე იყო. სადღაც არა, მე მაგას არ ვიძახი. რა ვიძახი? სხვათა შორის საჯარო სამსახურში მუშაობდით ნაციონალურ მოძრაობის დროს. კი ბატონო, გარემოს დაცვის სამინისტროში მუშაობდი 2010 წლამდე ბატონო კახა და ძალიან კეთილსინდისიერი და ღირსეულად ვასრულებდი. ძალიან კაი, მე სხვათა შორის. ისევე როგორც ჩემი ოჯახის თითოეული წევრი ბატონო კახა, ბევრისაგან განსხვავებით სამარცხვინო ცხოვრებაში არასდროს არაფერი ჩაუდგა. მე გავუმარჯვეთ თქვენი ოჯახის წევრს, თუ სამარცხვინო არ გაკეთებული. ძალიან მე თქვენი ოჯახის წევრებს არ ვეხები ბატონო კახა. და ჩემ ოჯახის წევრებს ნუეხებით და კეთილინებეთ თუ მსგავს ბრალდებებს აჟღერებთ რაღაცას. არა, ვეგეთ მსგავს ბრალდებას არაფერს არ ვიძახი, მაგრამ მაშინ გეტყვი. თუ ვიდმე სადღაც მუშაობდა ადრე. სადაც ჩემი ოჯახის წევრები მუშაობდნენ ერთი წუთი. სადაც მე და ჩემი ოჯახის წევრები მუშაობდნენ, როდესმე იმ უწყების კომპეტენციაში არასდროს არ შედიოდა მაგ ფაქტების გამოძიება და მაგ ფაქტებზე ჭეშმარიტების დადგენა. ასე რომ ამ ხელისუფლებამ დაადგინოს ჭეშმარიტება. ბატონო კახა. მოდი რატო არ იჭერენ იმ ადამიანებს? აი, როდესაც არგუმენტები არ ყოფნით და ეგ არის ზოგადად პოლიტიკური არგუმენტები მე არგუმენტები ისე თქვენი ოჯახის წევრებიც მუშაობდნენ წინა თავრობის დროს თქვენც მუშაობდით ასე რომ თქვენ ვიტყვით რომ თქვენ დროს ასე არა ცილისამე არ მუშაობდნენ თქვენი ოჯახის წევრები თქვენ არ მუშაობდით სამთავრობო სტრუქტურაში არ ყოფილან არც პოლიტიკური პარტიის და თქვენ რა გონიათ მარტო თქვენი მხარდამჭერები მუშაობდნენ მარტო ყველა სტრუქტურაში ეგრე ქონდათ საქმე დაყენებული ბატონო კახა რომ თქვენს გარეშე ერთი ადამიანი არ ჭაჭანებდა ვინც მუშაობდა აც ის პოზიცია არ ქონდა რომ რაღაცა გადამეწყვიტა ეხლა თქვენ თვითონ იმ პარტიის ხსენება არ გინდა და ეხლა რა გამოდის არა ჩვენ არ იქნება კორექტული მუშაობდა მაშინ ჩვენ არ იქნება კორექტული წეს ნაციონალურ მოძრაობას დავიწყო ლაპარაკი და არც სურს ამაზე ლაპარაკი მეტრო თავის გეუბოჭო ეს საერთო ორგანიზაციასთან და ყველა პოლიტიკო და საერთო ნაციონალურ მოძრაობასთან ეგ არის ცილისწამება და მაგაზე პასუხს მოგთხოვთ ეხლა მოგთხოვთ და მე ნაციონალურ მოძრაობაში არ მიმუშავებ მე მუშაობდი გარემოს მე მაგას არ გეუბნებით კაც. და ხელისუფლებაზე ვიცით. რატომ გონიათ რომ ჩემს სამსახურში მე გარემოს დაცვის სამინისტროში ჩემს სამსახურში სადაც მე ვმუშაობდი აღარ მახსოვს ახლა ზუსტად რამდენი მუშაობდი დაახლოებით 60% იყო ნაციონალური მოძრაობის მოწინააღმდეგე. ვერ ხომ მუშაობდა ის ხალხი? და სიმართლე იცით რა? ხომ მუშაობდა ის ხალხი? კი ბატონო და რატო გიკვირთ რომ მე ვმუშაობდი? რატო უნდა ავიღო? მე პასუხისმგებელი ვარ თითოეულ დოკუმენტზე რომელზეც ხელსაწერდი. არა. მუშაობდა წინა ხელისუფლების დროს ის არის ცუდი ის არის მტერი იმან ცუდი გააკეთა. თქვენა გაქვთ ეგ რიტორიკა და კანდიდატებით და აქეთ მეუბნებით მე ახლა რო თურმე ვიღაცები მუშაობდნენ. მე გადაცემის ეტერი და მოვისმინეთ თქვენი სიტყვა 2010 წლამდე მეც მუშაობდი სიკეთისები არ გაკეთებია მინდა გითხრათ ძალიან კარგი არასდროს არ ყოფილა დანაშაული არ გამიშევდით თავარია დანაშაული არ ყოფილა თავის დაუნებურად იცით რა ქნა ახლა აღიარებითი ჩვენება მოგცა რომ თურმე წინა ხელისუფლების დროს ვინც მუშაობდა იყო ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი აბაო თქვენო იქ როგორ მუშაობდით მაშინო და არ ვიყავი ბატონო ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი და მუშაობდი სანამ მამუშავეს და სანამ არ დახურეს ის განყოფილება ტურისტულ ცენტრ ტონთიოში ვისაც არ მოსწონდა ეს ხელისუფლება ყველა გაყარეთ და თქვენი პარტიის მომხრეები დანიშნეთ მე მაყურებელს მადლობას ვუხდი ყურადღებისთვის და მადლობას ვუხდი მომავალ პარასკევს ექსკლუზიური ინტერვიუს შემოგთავაზებთ ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანთან რომელსაც არ ვიტყვი ჯერჯერობით თუმცა გპირდებით რომ მომავალ პარასკევს ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება მშვიდობიან ღამეს გისურვებთ